გამარჯობა დათო. გამარჯობა ჯაფარ. როგორ ახარ? კარგად. გილოცავ პირველ რიგში, ხო? მადლობა. პირველი პოდკასტია ეს და ზებიც დამილოცნია. მადლობა. პოდკასტების რთულ და მეტად საპასუხო. ხო, აი, მაგ თემაზე შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი. მაყურებელსაც რო გითხრათ. იახ. ჯაფარას პოდკასტი არის ეს. მაყურებელსაც და მეც რომ ითხრათ. მე ვარ ჯაფარა, ხო, შენც რო იცოდეს ად მოხვედი. ეს ჯაფარა მე ვარ, აქ რო წერია და პოდკასტიც ჩემი არის. ჯაფარას პოდკასტი. და რა არის ყველაზე კარგი სახელი, რაც მოვიფიქრეთ. ეს პოდკასტი იქნება საუბრები საინტერესო ადამიანებთან, ვისაც ბევრი აქვს რაღაც საინტერესო სათქმელი. და მე შევეცდები საინტერესო რაღაცები ვთქმევინო. ნებისმიერი კუთხით საინტერესო ადამიანები. მე ხა მაყურებლიდან წამოსულ შეკითხვებს დაგისვრო შეიძლება, რომ მე მგონი შენს გამოგადგება ეს რაღაც შესავლისათვის, რომ რანაირი პოდკასტის მოლოდინი მქონდეს, რომ ჩავთო და ვუყურო. და ვუსმინო. ხო. აი ეს სპორტი, ხელოვნება, მეცნიერები, ისა ესა, ხო. თავის საქმეში წარმატებული ხალხი. შეიძლება თუ არა იყოს ისეთი საინტერესო და პირველ რიგში მხოლოდ პატივია ჩემთვის ამ კატეგორიაში რომ მოვხდი შენთვის და მადლიერება პასუხად. მაგრამ შეიძლება თუ არა იყოს ისეთი საინტერესო ადამიანი, რომელიც თავის სფეროში საინტერესოა, ბევრი ადამიანისთვის საინტერესოა, მაგრამ არ არის საინტერესო შენთვის. რა თქმა უნდა, არის რაღაც სფეროები, რომელთაც ესეთი ნაკლები შეხება მაქვს, ამიტომ ვერც კითხვებს დავუსვამ შესაბამის და ხო, ანუ ასე ყველა საინტერესო ადამიანი ჯობია მოусმინო და რაც მეტი გეცოდინება, უკეთესია, მაგრამ ნუ მე რაც გამომივა, ვისთანაც გამომივა უკეთეს დიალოგი ძირითადად იმათთან რა. ოკეი. ანუ მაინც სუბიექტურობის რაღაცა პროცენტი გვაქვს. ხო, ჯაფარას პოდკასტი. ჯაფარას პოდკასტი. და სხვადასხვა ის არ არის. ჯაფარას პოდკასტი, ერთი სიტყვა, ხო? ჯაფარას პოდკასტი. ჯაფარას პოდკასტი, ხო. პაუზა არ უნდა გააკეთო. ამ ლოგოზე რო მუშაობდით, უცებ მომეწონა ესეთი ვიზუალი და მე მივხვდი რომ იმას გავს Red Hot Chili Peppers-ის ლოგოს და Red Hot Chili Peppers-ს და არ მიყვარს და რა კარგია მეთქი. ჯაფარას პოდკასტი მშვენიერი ლოგოა. ხო, შენ ხარ მედია სივრცეში დიდი ხანი მუშაობდი. ბევრი რამე გინახავს. ხო, მოდი ბარემ პოდკასტებით დავიწყოთ. ეს ახალი ხელი შეიძლება აღარ ქვია უკვე, მაგრამ ეს პოდკასტები რა მოიგონეს? რა არის შენი აზრით? ეს პოდკასტები რატო გახდეს პოპულარული და YouTube-ზე და ონლაინ მედია სივრცეში განსაკუთრებით გახდა პოპულარული და ბევრი ჩემგან არ გესწავლება, სავარაუდოდ ჩემზე მეტი პოდკასტი გაქვს ახლა ნანახი. ჩემი სუბიექტური და პირადი და მოკრძალებული აზრით ეს არ არის ახალი. ეს არის კლასიკური სატელევიზიო ჟანრი ინტერვიუ. რომელიც თუ რადიოს შემთხვევაში იყო ინტერვიუ, ტელევიზიის შემთხვევაში ცოტა მერე გაფორმებული, მონტაჟით და ეხა YouTube-ის შემთხვევაში უკვე აი ორი ადამიანი რაღაც თემაზე ან სხვადასხვა თემებზე ლაპარაკობს. შესაბამისად, ჟანრში მგონია რომ ახალი ან ფორმატისგან მაქსიმალურად დაცლილი. დაცლილი ხო. ხო, სცენარი და რაღაცა. წინასწარი სცენარი შეიძლება გქონდეს, შეიძლება არა, მაგრამ მაყურებლის თვალებით რო შეხედო, ეს არის ორი ადამიანი და ორივე უნდა გაინტერესებდეს. ან ერთი განსაკუთრებით. ერთი განსაკუთრებით, მაგრამ მან გადამწყვეტი როლი აქვს ხოლმე ინტერვიუერს რა, ანუ ვინც უზრუნველყოფს ამის საინტერესოობას, თორე ხო გვინახავს ბევრი საინტერესო ადამიანები ჭყალებში, რომელიც არც თუ ისე საინტერესო გამომდგარა რაღაცა ინტერვიუს ფორმატში, კიდე ტელევიზორში და კიდე პოდკასტების ფორმატში. და თუ ასეთი და მეც გეთანხმები მაშინ რომ ყველაზე პირველადი ფორმა არის რა ადამიანებს ურთიერთობს დაჭდე და ისაუბარი. მაგრამ რაღაცა დიდი ხანი არ იყო ეს ხა ტელევიზორში არასდროს არ იყო პოდკასტი. რო ჩაგერთო და პოდკასტი გასულიყო თქვა 90-იანებში. და ამდენი ხანია თუ დაჭირდა რომ დავსულიყავით ამ იმაზე რა ქვია. თუმცა იყო ინტერვიუ თქო რა, მე ვერ ინტერვიუ მაინც უფრო რაღაც დადგმული არის, კითხვა დაუსვა, პასუხი. საუბარი ნაკლებად იყო ხოლმე რა. გააჩნია ინტერვიუს რა, კარგი ინტერვიუერი. შეიძლება რიკიგი ალბათ პოდკასტი იყო რა. ხო, მაგას ვამბობ. კარგი ინტერვიუერი თუ არის, ალბათ მან თავარი არის მოსმენ, ნამდვილად უსმენს თუ არა. I agree quite on where TTP interview Shelley was kit Zadaka and Ratsano Pasuhos Meore Kit was agreve Miachlis, the Meore Tipis interview area, Missy Natquamida, neglect follow-up questions is a Dauswam throw, Ruarmo Esmina were Dauswam Dara. The Eguquesa Ubarigamo, this interview. Იმ გაგებით მე მაგალითად რა ინტერვიუებიც მინახავს ეს არის ორი ადამიანის საუბარი და არა კითხვა პასუხი კითხვა პასუხი ეს კითხვები მაქვს ახლა და ეს სხვათაშორის ეს ინტერვიუ შეგიძლია როგორც იუმორისტულ ფორმატებშიც განიხილო როგორც ნებისმიერ ფორმატში უბრალოდ ეს შიშველი ინტერვიუ და სხვა გადაცემების ფორმატებშიც მოკლედ ყოველთვის არის რაღაც სტუმართან გასაუბრების ნაწილი რომელიც რავი კლასიკური ჟანრი ალბათ რაც ტელევიზია და დაიბადა მას მე ეს ჟანრი არსებობს და შესაბამისად ამ ჟანრის გაგრძელება მგონია პოდკასტი. ხო, ანუ იდეაში მე მგონია რომ ეს დროებითი არ არის რა, რაღაცა ხოლმე ტალღარო, უცებ რაღაც პერიოდია რეალიტი შოუებია ძალიან პოპულარული. მე არის რაღაც ტალღარო, რაღაცნაირი შოუები. და ეს მგონია რომ ისეთი კლასიკური ფორმაში სულ იქნება. თან პლუს ეპოქამაც მოიტანა ალბათ რა, უფრო მეტ დროს ატარებენ ადამიანები მარტო განსაკუთრებით დასავლეთში და ეს საუბრის მოსმენა ჩართული როა ბექგრაუნდზე სადღაც ავტობუსში სადღაც მგზავრობ რაღაცა კეთებ ჩართული როა ალბათ კიდე რაღაცა თავისი უფრო მეტი ფუნქცია აქვს ვიდრე ის რომ საინტერესო გადაცემა იყოს რა რაღაცა ცხოვრებაში იყენებ კიდე რაღაცისთვის რა მანქანაშიც ეხა ბევრი ადამიანის ცხოვრებაში მუსიკა მუსიკის ბექგრაუნდმა შეცვალა თოკის ბექგრაუნდმა რა ანუ პოდკასტებს უსმენენ მანქანაშიც და ნაუშნიკები როგორ უნდა ვთქვა ქართულად ყურსასმენებში და საინტერესოა რა მე სხვათაშორის ვერ ვქენი ჩემთვის მუსიკა უფრო ესეთი შემავსებელია მაინც ხო აი გონდა მეკითხა თუ არის რამე პოდკასტი ასაც უსმენ უფრო უსმენ მე ცოტა უგუღმა უყურებ უფრო უსმენ მოკლედ იმაც დავყვები ვინც მე საინტერესოება და ისინი თუ გამოჩნდებიან რაღაც პოდკასტებში მაშინ კი და მაგითი ვანსხვავებ რა მოკლედ საიმონ სინეკი მაგალითად რა ხა ძალიან პაპსა და პოპულარული გახდა ბევრ პოდკასტში არის სტუმრად ნამყოფი განსაკუთრებით მომწონს ის პოდკასტები, სადაც საიმონ სინეკი კი არ არის ესე სტუმარი ამ სიტყვის კლასიკური გაგებით რა. არამედ ეს არის ორი ადამიანის საუბარი რაღაცა თემაზე, რომელშიც საიმონ სინეკი მონაწილეობს. და არა შემთხვევა როდესაც აბა საიმონ სინეკ შენ ახლა გითხარი როგორი დიადი ხარ შენ და მე დავიბადე იქ და აქ და ესეთი ფორმის რა. შესაბამისად ესე არა ვარ რო აი ვინც არ უნდა იყოს პოდკასტის მონაწილე იმას ჩავრთავ ხოლმე პირიქით ვარ რა ადამიანებს დავსდევ და ისინი როცა პოდკასტებში და შესაბამისად გვარებში არა ვარ კომპეტენტური პოდკასტერების მაგრამ აი სახეზე რო ნახო ბევრი პოდკასტის და ნახვებს რო ნახო მილიონობით რა ანუ პოპულარული ანუ თავისთავად პოპულარული გახდა პოდკასტი. ოღონდ ჩემი აზრით მიზეზი მაგის არის თვითონ ჟანრის კლასიკურობა. და ალბათ ტექნოლოგიებმაც ძალიან ადუათ არის ხელმისაწვდომი რა ეხა. მაგალითად უკვე ისეთი დრო მოვიდა რომ YouTube-ზე შოუები რომლებიც აი მარტო YouTube-ზე არის ბევრად უსწრებს Fox და CNN-ს პოლიტიკურ ჟანრშიც კი. მოსალოდნელიც იყო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ YouTube-ი და უფრო გავლენიანები გახდა. პერსონალური ტელევიზია ფაქტობრივად რა. თან ეხა წელს ეს იყო YouTube-ის CEO-ს კონდა მიმართვა YouTube-ერებისადმი. რომ რაღაცა ჩვენი ხედვა როგორია ამ წლების რა, ახალი ეპოქის და ცდილობენ რომ ტელევიზორში გადაიტანონ YouTube. ანუ ტელევიზორში YouTube-ის აპლიკაციები არის, მაგის წილი ძალიან იზრდება YouTube-ის ყურებადობა, ეხლა 18-20%-ზე ასული. ადრე იყო 3 თუ 4. და ვინ უსწრებდა ადრე Netflix-ი და არა, უსწრებდა, ანუ YouTube-ს სად უყურებენ რა, იყო ტელეფონი და ლეპტოპი. და ცოტა წილი მოდიოდა ტელევიზორზე და ეხლა ტელევიზორის დივაის ტელევიზორის როლი გაიზარდა 20%-ამდე დაახლოებით. სხვათა, ეს რომ ჩაანაცვლონ ტრადიციულ ტელევიზია რა, ანუ აი ისეთი კონტენტი შექმნილი რომ ოჯახი დაждდება იმაში სასტუმრო ოთახში და ჩართავს ტელევიზორში YouTube-ს. ხო, აი მაგ კონტენტის საინტერესო ფენომენი არის საერთოდ. როჯერ ტელევიზიის ალტერნატივა იყო და ეხლა ისევ იქ შემოდის. ტელევიზორში შემოდის. აი როგორც ტელეფონი ხო ქვია ამას. და სინამდვილეში ყველაფერი გვაქვს ტელეფონის გარდა. ალბათ 5% არის ტელეფონი დანიშნულება ვიზა 95% არის სხვა აპლიკაციები რომელსაც გაცილებით ხშირად ვიყენებთ ვიდრე თვითონ ტელეფონს. ალო როგორ ახარ ეს ხო ძალიან ხშირად არა გვაქვს. არა ხო. უბრალოდ გაცილებით იშვიათად გვაქვს ვიდრე თუნდაც YouTube-ის აპლიკაციის ყურება. ხო ეგრეა. ამიტომ YouTube-ზე ესე იგი შენი პოდკასტიც ამიტომ YouTube-ზე. ამიტომ YouTube-ზე. და შენც ესე თვლი რომ ინტერნეტი არის უფრო მომავალი, ხო დღეს? ინტერნეტი არის აწმყო უკვე ხა, მომავალი კი არა და მე როცა მედიაში ვიყავი, უკვე იყო ეგ. ხო შენი შოუ რო იყო პლატფორმები ჩემი აზრით მაინც ამერიკა იყო ფლაგმანი მაგაში, რომ მოკლედ ამ ბიზნესში კონტენტი არის მეფე, ანუ თავარი მაინც არის კონტენტი. საინტერესო უნდა იყოს. ყველა როგორც ხუმრობაში თუ რაღაცის ფორმა ის ხუმრობა არის სადაცილო, რაც უნდა ფორმით თქვა სადაცილო არის. ზუსტად. ხო რა. და მიწოდე დისტრიბუციის არხები ყოველთვის იცვლება. და დღეს დისტრიბუციის არხი კი არა და უკვე кайხანია დისტრიბუციის არხები არის ონლაინ. სარეკლამო შემოსავლებმაც დიდი წილით გადაინაცვლა ონლაინ. თუმცა შეცდომა, რომელსაც ტელევიზიონშიკები ეგრეთ წოდებული უშვებენ, ეს არის რომ YouTube-ისთვის და სხვა სოციალური მედია არხებისთვის ნაწარმოები კონტენტი ძალიან გავს ტელეკონტენტს რა, რაც ეხა სპეციალურად YouTube-ისთვის შექმნილმა კონტენტმა და მისმა განსხვავებულობამ დაამტკიცა, რომ ეს შეცდომა რა. ანუ რაღაცა იგივე ლოგიკით და იგივე გემოვნებით და იგივე დინამიკით შექმნილი კონტენტი მე გვიკვირს ხოლმე, რომ რატო არ არის პოპულარული YouTube-ს. ცოტა ეს ტელევიზიის გავლენა ჯადოსნურობაც ცოტა მოკლა ამ YouTube-მა რა. იქ რაღაცა შოუ იყო და რაღაცნაირი და ხო, ცოტა კი არა და ძანაც მოკლა. რაც ეხა კარგია თუ ცუდია რა ვიცი ვერ იტყვი რა. ეხა აი ხო იყო ჩვენ არ მოვესწარით მაგას, მაგრამ პრესა, რადიო მოკლა პრესა როცა ამბობდნენ ან ვიდეო kill the radio star იყო სიმღერა. ხო, ვისი სიმღერა იყო ეგ? ეგენი იყო one hit wonder-ები იყვნენ ერთ-ერთი რა მარტო ერთი სიმღერა რო გავარდებოდა MTV-ზე გადაიყვანეს. Video kill the radio star ხო და ხო იყო ეგ, რომ ტელევიზია მოკლა რადიო, მაგრამ მოკლედ რაღაც ადგილი ყველას დარჩება ალბათ, მათ შორის კლასიკურ ტელევიზიასაც. თუმცა თუ ვლაპარაკობთ ბიზნესზე და პოპულარობაზე და მოკლედ მაყურებლის ჩვევაზე და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა დღეს ესეთი კლასიკური აი რაღაცა ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე დავჯდე ტელევიზორთან და ერთად ვუყურო რაღაცა გადაცემას, ესეთი კულტურა თითქმის აღარ არის. ხო და მაგას აწובה ხა YouTube-ი დაბრუნება უნდა მაგას. რო ტელევიზორში შეჯდეს ტელევიზორთან და YouTube-ი ჩართოს და უყუროს იმ შოუსაც უნდა. ნუ შეიძლება ერთი კვირის წინ დადებულს, მაგრამ დიახ, რაღაცას აწובה, ხო. უცნაურია ნეტა როგორ გამდენად გამოუვათ საინტერესო. იცი რა, რომცა ეგ რომცა არ გამოუვიდეს YouTube-მა უკვე თავისი სიტყვა როგორც აი ვიდეო პროდუქციის მოხმარების კუთხით ქცევის შეცვლის სოფლიო მასშტაბით უკვე თქვა რა. YouTube-ი. ეგრეა, ხო, ეხა იმ მედიაზე ვლაპარაკობთ და მე შენ ასწავლიდი ჯიფაში მედია მენეჯმენტს. და მყავდა ერთი წარჩინებული სტუდენტი სხვა თავში. მარი მიზეზი, რატომაც ჩაუბარე ეგ იყო, რომ შენ ასწავლიდი იქ და მაგ დაჭაუბა. კი. არ იცი გამბავი არ მაქვს მოყოლილი? რო ჩემს გამოჩააბარე ჯიპაში. ხო. მერე გააგძელება, მერე რამდენად გამარტლდა ეგ. ერთ დღესაც რომ იმას ბაკალავრიატი დავამთავრე, მერე გეტყვი. ხო და ბაკალავრიატი დავამთავრე და არ ვიცოდი სად ჩამებარებინა, რაღაც ხო იყო ალტერნატივები მაშინ რა, ეკონომიური ფაკულტეტი, ბიზნეს, ბევრი არჩევანი არ იყო რა. მე ჯიპას გარდა მე მგონი არც მახსოვს სხვა კერძო უნივერსიტეტი თუ იყო. იყო TSO, GPI, რაღაც იმათ ფაკულტეტი. ხო და მეგობარი მირეკავს გავიგეო რომ ესეთი ფაკულტეტი არ ჯიპაშო მედია მენეჯმენტისა და შენ ხო გეოსებაო ეს რაღაც ფილმებიო და ტელევიზიო და რაღაც ეგეთებიო და ნახევ აბა ეს ან სახლის ტელეფონზე მირეკავს რა რაღაც ეგეთ დრო არის და ვა მეთქი და მოვედი ჯიპაში ფეხით ან მაშინ ეს არისო საიტზე შესულიყავი და გინახა ეგეთი ისიც არისო და 3 დღე იყო დარჩენილი განცხადების მიღებამდე შემოვიტანე ეს განცხადება რომ მეთქი აი რაღაც მაშინ უკვე შენი შოუ გადიოდა მან უკვე ეგეთი პოპულარული იყავი გუგიჩას შოუ და შუა ქალაქის გადიოდა მე მგონი არ მახსოვს ისე დიდი ხნის წინ იყო რომ აღარ მახსოვს რა იყო და შუა ქალაქი არ იქნებოდა ხო და მოკლედ მეთქი აი ხმივალ აქ და ვისწავლი ტელევიზიაში როგორ მომუშავო და როგორ ვაკეთო რაღაცები მოვედი ჩავაბარე ხო და აღმოჩნდა რომ ეს იყო უფრო ჟურნალისტიკის სკოლა და მედია მენეჯმენტი იყო შენი ერთ-ერთი ფაკულტეტი, რომელიც ისწავლებოდა მეორე სემესტრის, ესა მეორე კურსის მეორე სემესტრში. ანუ ერთი წელი და კიდე ერთი სემესტრი ვსწავლდი ჟურნალისტიკას, რომელიც დიდად არ მაინტერესებდა. აი იმს ვოლოდინით რომ მე მედია მენეჯმენტს ვისწავლედი. ხო და შენი ის რომ მოვიდა სემესტრი და შენი ლექციების ნახევარი ფაქტობრივად გაცდა. იმიტომ რომ ხან ერთხელ დაემთხვა რაღაც დღესასწაული, ერთხელ რუსთავოზე რო კაროების ამბავი იყო გახსოვს, ჯიპა მაგის უკან იყო და გადაიდოსტავა და ეს სამჯერ გნახე რა სულ რა. ხო და ეს ხო და მე მახსოვს კაკი. კაკის ამბავი, კაკი შენ ჯგუფში. ერთი წელი ქვემოთევა. ქვემოთევა. ხო და მოკლედ კაკი ყიფშიძე. კაკის თავარი мотивация ამ საგნის აღების, მედია მენეჯმენტის აღების იყო ტელეფორმატები. და მოკლედ ამ კურსის განმავლობაში სილაბუსში შედიოდა ერთი შეხვედრა ტელეფორმატებზე რა. მოკლედ არ ვიცი რამდენად ფორმატების ხათრით საერთოდ ჯიპაში ჩააბარა, მაგრამ ვიცი რომ ეს საგანი აიღო ამის ხათრით რა. ხო და რაღაცა ობიექტური მიზეზების გამო ეს გაუცდა ფორმატების შეხვედრა. კაკის ტიპთან გავიცა, კაკი ვინც არის ის კიუნეულის შოუს პოდკასტის წამყვანი და ეხაც მიყოთ პოდკასტი, ესეთი წარმატებული პოდკასტი აჩისთან ერთად და აჩაროძესთან ერთად. ხო და ჯიპას ამბავს კიდე მიუბრუნდებით ერთი თემაზეაც მე კიდე მონიშნული, მაგრამ ეხლა რამე და მეკითხა. აი ხო და აი ჯიპაშიაც ჩავაბარე მანამდე წასული და ხო და მედია მენეჯმენტმა დააკმაყოფილა თუ არა ეს შენი რაღაც ინტელექტუალური ინტერესი, იმიტომ რომ გეთახმები რომ ხო ეს იყო ჟურნალისტიკის სკოლის ძალიან საინტერესო იყო და მაგას მოვყვები მე მაგ ამბავს იმ თემაზე რომ მივალთ რა რატო იყო საინტერესო. მაგრამ მანამდე ხა კიდე რა მინდოდა მეკითხა. აი ეს ხა შენ რო ესეთი მედია პერსონალიტი იყავი მანამდე 105 და იუმორთან და რაღაც მაგარ შოუებთან იყო დაკავშირებული და მე რო გავიგე შენი ესეთი ეს რა ვქერო მენეჯმენტში წახვედი და მენეჯმენტზე ლექციები და შენ წახვედი მენეჯმენტის სასწავლებლად თავიდან და უცებ მენეჯმენტს დაიწყო ლაპარაკი ძალიან გამიკვირდა რა ვერ მივხვდი თავიდან ანუ რა შუაში იყო შენგან არ ველოდი რა როგორც მედია მენეჯერს ასე არ გიქოდი უფრო აგიქოდი როგორც წარმატებულ შოუმენს რა ხო და აი რა როდის დაგეწყო ეს მენეჯმენტის მუღამი აი რა რატო ერთი შეხედვით ჩემთვის ცოტა მოსაწყენი თემა არის რაღაც ფურცლებთან და რაღაც მაგიდასთან ჯდომა მთელი დღე და რაღაც მაგას უკავშირდება რა მეთუმეტეს თავიდან ეგეთი წარმოადგენა მქონდა ხო და აი რა როდის გაგიჩნდა ეს მუღამი და ბავშვი რამ დაგაინტერესა მენეჯმენტით და ეხაც აი მენეჯმენტის პროცესში რა არის შენთვის ყველაზე საინტერესო მაგრამ ჯერ დავიწყოთ იმით რომ საიდან გაგიჩნდა ეს ინტერესი მე არ ვყოფ ეგრეს ხოთაშორის რომ რაღაცა ტელევიზია და მერე მენეჯმენტი. იდეაში ტელევიზიაც მენეჯმენტია რა, იმიტომ რომ მენეჯმენტს თუ განვიხილავთ ეხა ფურცლებში და მოსაწყენი საქმე, ამერიკული გამოთქმა მაგისთვის არის bean counters რა, აი ლობიოს მარცვლებს ვინც ითვლიან. ამათ თუ დაუძახებთ მენეჯერებს, მაშინ რა თქმა უნდა მოსაწყენი საქმე. უბრალოდ მანდატს რაღაც არსებობს ალბათ კრეატიული, მაგრამ თუ მენეჯმენტს განვიხილავთ როგორც აი გუნდის შეკრა, მოტივირება და რაღაც ისეთი შედეგების მიღწევა ხოლმე, როგორ შედეგებსაც ესეც ცალ-ცალკე ვერ მივახწევდით და რაღაც შესაძლებლობების შექმნა ადამიანებისათვის, რაღაცა თვითრეალიზების გარემოს შექმნა და ასე შემდეგ, მაშინ მენეჯმენტი ყველაზე კრეატიული საქმეა და იდეაში ეხა ეს გაფართოვდა სფერო და ინდუსტრიები, მაგრამ ტელევიზიაც ჩემთვის მენეჯმენტი იყო, ეხა კი იცი, მე და შენ მეგობრები ვართ და დიდად არ მხიბლავდა წამყვანობა რა. და ესე რაღაცა ყურადღების ცენტრში ყოფნა მაშინაც კი მე მენეჯმენტს ვაკეთებდი რა ერთადერთი მიზეზი რატომაც ვიყავი ღამის შოუს წამყვანი ეს იყო რომ ეს ამერიკაში დაწყებული ესე პროექტი რაღაც შვილივით ნაზარდი რაღაცა თავიდან უბრალოდ სხვას ვერ ვამდე და ამიტომაც მიწევდა თან წამყვანობა თან მენეჯერობა იმიტომ რომ ეს გუნდიც და შერჩევიდან დაწყებული და რაღაცა ღირებულებებზე შეთანხმებით და მე სტრუქტურით და ასე შემდეგ ანუ მე ვაკეთებდი ამ ტელევიზიაში ვარ მოხვედრილიყავი და მანსანკანი და რადიოს 5 მაინც ამ მენეჯმენტისკენ წავიდოდი სავარაუდოდ. არა, აქ მნიშვნელობა სფეროს თქვათ 10 ადამიანის სიტყვაზე მენეჯერი ხარ, რომელსაც რაღაც გზებს პოულობ, როგორ იმუშაონ ერთად კარგად, რომ მიზანს მიაღწიონ. რა სფეროში იმუშაობენ, მაგას არ აქვს მნიშვნელობა შენთვის. როგორ არა აქვს კრეატიულ შემოქმედებით სფეროებში, უფრო საინტერესოა თითქოს რა. ეხა ბევრი ახალი ბიზნეს სექტორი დაემატა, მაგრამ ტელე ბიზნესი ჩემთვის მაშინ იყო ყველაზე კრეატიული ბიზნესი. იმიტომ რომ მანამდე თუ აი მაგალითად ჭიქის წარმოებელი კომპანია თუ ხარ, ტრანზაქცია ხდება ერთხელ ეს ჭიქა ვაწარმოე რაღაცა პროცესები მაქვს და დისციპლინა მაქვს კომპანიაში და საბოლოო პროდუქტი მაქვს ჭიქა. და ეს ჭიქა რო ვაწარმოე და მოყიდე ტრანზაქცია ერთხელ რო შედგა მორჩა პროცესი. ერთხელ ვაწარმოე და ერთხელ გავყიდე. და მედია ბიზნესში ისევე როგორც ახლა უკვე software, მოკლედ ბევრ კრეატიულ ბიზნესში ერთხელ რო ვაწარმოე 100 ჯერ გავყიდე მერე. და აი რო წარმოიდგინო ტელე მენეჯერების და გუნდების მიერ ნაწარმოები პროდუქტი თავისთავად არ არის ხელშესახები, გადაცემა არ არის პროდუქტი. პროდუქტი არის ჰაერი, პროდუქტი არის გარემო, სადაც ვაგროვებ ბევრ მაყურებელს და მე რეკლამის შემკვეთ კომპანიებს ვყიდი excess am maqurebelta. Ano kreativulia რა. ასე ვთქვათ, მაყურებლის დროს, ხო, რომელსაც შეზახარჯავს. ხო. რომელიც აი როგორი კრეატიულია, მათემატიკაც კი არ გვიმარება. ხო, არაფრიდან რაღაცა შექმნა იდეაში რა. ხო, ანუ ესე ბევრია ესეთი ხა, რაზეც წარმოდგენა გააქვს, რომ ძალიან მოსაწყენი სფეროა, სხვათა შორის მაგ სფეროებშიც კი ძალიან ბევრი ფინანსები მაგალითად. ხო, ანუ ძალიან კრეატიული სფეროა თავისთავად. ხო, ვისაც ფინანსები აინტერესებს, რა თქმა უნდა, იმისთვის ხო. ხო, ანუ რას გეუბნებით, რომ ესე იგი მაინც მენეჯერს უნდა ინტერესდეს ის პროდუქტი რაც არის, ანუ მუღამი, იმ პროდუქტის მუღამიც უნდა გქონდეს, რაც საბოლოო იქნება და არა მარტო პროცესის, ხო? თანაბრად რა. თანაბრად პროცესიც და პროდუქტიც უნდა აინტერესდეს. ეხლა თუ people management-ზე თუ ვლაპარაკობთ, მაშინ კი თუ მხოლოდ შედეგები გაინტერესებს და გაყიდვები და კვარტლის შედეგები და აბა წელიწა ეგეც რაღაცა ლიდერშიფის განვითარების ეტაპებია ხა ხარ რაღაც ეტაპზე როცა მხოლოდ შედეგებია შენს მამოტივირებული და ვაარა შედეგებს მივახწია ოღონ მე რის ფასად და რის ხარჯზე მივახწია შედეგებს იმაში როგორი კარგი მენეჯერი ვარ თუ ის შედეგი რაც დადგა აი კონკრეტულად ეს მიზანი დადგა ხო პროდუქტის შედეგები რა რომ აი ეს პროდუქტი კარგად გარეალიზ და კარგად გავყიდე და მოკლედ აღიარება მოვიპოვე მაგრამ თუ თანაბრად ამასთან ერთად გაინტერესებს, რომ ეს ადამიანები, რომელიც ამას ქმნიან, ყოველდღიური ბედნიერება აქვთ ერთმანეთით, ყოველდღიური მოტივაცია, ყოველდღიური, მოკლედ რაღაცა უფრო დიდი ნაწილები არიან ვიდრე თვითონ და რაღაცა დანიშნულებასთან კავშირს უძებნიან ამ პროექტის შექმნაში მონაწილეობას და ეს ემთხვევა ხოლმე თავიანთ პერსონალურ ცხოვრებისეულ დანიშნულებას და ასე შემდეგ. ამ მენეჯმენტზე ვლაპარაკობთ რა, people manage, ადამიანების მენეჯმენტზე. და სხვა და არა სხვა ტიპის რაც არ არის coaching-ი არ არის. არა, coaching-ი უფრო რაღაც პერსონალური და მოკლედ ხო. პირადი ზრდის ამბავი უფრო და ეს. რომელიც გასაგებია შეიძლება იყოს ჯგუფურიც რა, მაგრამ სხვა სფეროა ეს coaching-ი რა. უფრო. ხო, ანუ ესე იგი მუღამი გარდა იმისა, რომ რაღაც ადამიანების ჯგუფს რაღაცაში ეხმარებით, თან ისიც მიზანიც გაინტერესებს, ამდენად გამოვიდა. და რა ის რომ კომერციულები იყვნენ და რა თქმა უნდა, ეხა კომერციულ სამყაროში შედეგები თუ არა გაქვს კარგი და კომერციული მოგება თუ არა გაქვს, ვარდები. თამაშიდან ვარდები. წარმოდგენა რომ თავარია კარგი მენეჯერი იყო და რა ქნიშობა რა სფეროში მუშაობ, თვათ ეგრეც არ არის. უნდა გაინტერესდეს სფეროც. Თუ არ გაინტერესებს ხო მენეჯერული უნარები, ხა მაგალითად ფეხბურთის მწვრთნელად რო დამაყენო და ფეხბურთი არ მიყვარდეს, როგორც შეიძლება რა თქმა გუნდის პრეზიდენტად. Შეიძლება, მოკლედ შეიძლება ვიყო წარმატებული მენეჯერი, მაგრამ პროცესმა ისე დამტანჯოს, მაგრამ კიდევ ერთხელ თუ მარტო შედეგები მაინტერესებს და ეს ჩემი CV-ში შესავსებად მინდა რომ აი ესეც მიკეთებია, მაშინ კი შეიძლება გადადო თავი და იწვალო. მე სიამოვნებას ვერ მივიღე. ხო და თუ წვალობ უკვე ის არის რა. Იგივეა ხა ტელევიზია. Ანუ კარგი მენეჯერი რაღაც ამ პროცესით სიამოვნებას უნდა ღებულობდეს. ხო და აუცილებელია, აუცილებლად ხო, ყველა თორე ვერ იქნება კარგი მენეჯერი ალბათ, ხო. ასე ვფიქრობ, კი, უბრალოდ ვეკუთვნი იმ ფიქრის სკოლას, რომელიც ამბობს. Ასე უფრო სწორია რაღაცების კეთება, ხო. ხო. და წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ჩაითვალოს დაკარგულ დროად რა. 2 წელი რაღაცა თავი მიუძღვენი რაღაცას, რომელიც არ მევასებოდა. და კი კარგ შედეგებს მივაღწიე, ყველაფერი წარმატებული ვიყავი, მაგრამ აი მოვკვდი რა. მაგრამ ნახე რა შედეგები მქონდა. ამას მირჩევნია რომ ისეთ რაღაცაში პროცესით იკაიბა. აბა რა ყოველდღიურად რა. ხო და აი ამის მუღამი საიდან გაგიჩნდა? ტელევიზიის? არა, აი ამ პროცესით кайფის, სიამოვნების მიღების. აი საი რა თუ გიფიქრია მაგრამ ეს ფილოსოფიური შეკითხვაა როგორი ბავშვობაში ჩადის ეგა ალბათ როგორც ყველაფერი როგორი პასუხი გინდა ფილოსოფიურ ხატოვანი თუ ცხოვრებისეულით როგორი ცხოვრებისეული ალბათ არ ვიცი ადამიანები ვიყოფით ორ კატეგორიად შეიძლება რაღაცა ხო არ იყო რამე კონკრეტული შემთხვევა მოხდა და იქ დაინახე რომ ეს რაღაცა მაგარი პროცესია და აქენა გაგიშდა თუ არ გახსოვს ეს ნელ-ნელა ჩამოყალიბდა ნელ-ნელაც ჩამოყალიბდა რა თქმა უნდა მაგრამ აი მაგალითად მოკლედ ადამიანები ვიყოფით ორ კატეგორიად ქალები და კაცები ადამიანები ორ კატეგორიად რა ერთი რომელსაც უხარია როცა თვითონ აღიარებენ და მეორე რომელიც ამ აღიარების მოთხოვნილებას როცა გადავა უხარია როცა სხვას აღიარებს. მაგ ღრმა მახსოვს მოკლედ გურიაში ზაფხულობით რო ჩავდიოდი ხოლმე მე თეონა და გაგა მოკლედ ჩემი ბიძაშვილები ერთად ვიზრდებოდით და გავდით იმებს რა ქვია რაღაცა საბავშვო სპექტაკლებს თუ რაღაცა ერთხელ დავდგით მე მეზობლები დავუბადეჯეთ და ბილეთები გავყიდეთ რა და ბილეთები ხო დაახლოებით და იმ ბილეთებით მე წავედით ლანჩხუთში და ნაყინები ვჭამეთ მაგრამ ხო წარმოგიდგენია რა პროცესია ის არის ჩვენი შემოსავალი იყო რა და მე და გაგა მახსოვს ერთ-ერთ როლზე ერთმანეთს დავაყარეთ რა ვიჩხუბეთ მე თეონებს შეგვარიგა არა ეს ჩემი, არა ეს ჩემი რა და მე ვიღაცა სხვა ბავშვების როცა დავიმატეთ ერთ-ერთი ყველაზე მაღალშემოსავლიანი სპექტაკლის დროს ოღონდ პატარები ვართ რა 7 წლის თუ 8 წლის ალბათ მაყურებლები თანატოლები თუ შობლები ქალები და კაცები სოფლის მოსახლეობა მახსოვს რომ ესე იგი ამ სპექტაკლის დამთავრების მერე დავიწყე ეს არ დამავიწყდება არასდროს ეხლა გამახსენდა ანუ ესე დალექილი ყოველთვის მაგრამ ყველა ბავშვს ჩვენი გუნდის წევრს ყველას და ჩემი ინიციატივით თუ რაღაც ინსტინქტით რა ვეუნებოდი ბიჭო რა მაგრა გააკეთა რა დღეს რო და ის რო არა ეს არ შედგებოდა და ეს ჩამოვყევი და ყველა რაღაცა პლუსს ყველას გამოუძებნი რა და მახს ისე გამისწორდა რამდენი წლის ხარ 8 წლის 7-8 წლის ალბათ რა შეიძლება უფრო პატარაც და იდეაში მენეჯმენტი ლიდერშიპის უფრო რა ხა ლიდერშიპი როგორც მოსმენის მოკლედ აი მენეჯერი გვეუნება რა გავაკეთოთ და ლიდერი პირიქით ჩვენ გვისმენს საკუთარ მაგალითზე ხო და ალბათ ეგ რაღაცა გეღვიძება ალბათ რა როცა აღიარება შენ მოიპოვებ რომ აი გაგას რო ეჩხუბე რა ამ როლზე და ის მოვიპო აი მაგარი როლი რომ მე მქონდა და მე მაღიარეს ამას როცა გადადიხარ ფულზეც ხო ეგრეა რა. აი ფულს რო შოულობ, მე გაკარჩევანი რომ უფრო მეტი გინდა იშოვო, თუ რაც გაქვს ის გაანაწილო. არ ვიცი რამდენად გასაგებად ვამბობ რა. მოკლედ ეს ზღვარი ყოველთვის შენზეა, რამდენაღიარებას მოიპოვებ. მერე ან გიჩნდება სულ რომ კიდე უფრო მეტი და ეს დოფამინია და ადამიანურია რომ უფრო მეტი და მეტი გინდოდეს და ან ამბობ რომ ოკეი ეხლა ამ აღიარებას რა ვუყო რა. ოღონდ ეს აღიარება უნდა მოიპოვო, ისე არ არის თავიდანვე რომ მე აღიარება მჭირდება და მოდი ყველაფერი სხვისთვის მინდა ეს ცოტა რა როლი ქონდა? ჰა? რა როლი ქონდა? მე? აუ ეგ არ მახსოვს, რაღაც იუმორისტულ რაღაცებს ვდგავდით რა, ზოგს რაღაც ნანახს და გადმოღებულს და ზოგს კიდე ერთ-ერთ ჩვენ მოფიქრებულებსაც. იქ ზოგლის ამბებს? ხო, ძირითადად ჩვენი მოფიქრებულები, რა თქმა უნდა, არ იყო ისეთი სასაცილო, როგორიც გადმოღებულები რა. რაღაც ან ტელევიზორში ნანახ რაღაცა ტელესპექტაკლს ნახავდით და მე იმას ვითომ გავინაწილებდით რომ რაღაცებს გადავაკეთებდით, მაგრამ მოკლედ ვერთობოდით, მაგრამ ეს ვერთობოდით ხო ხდები ის იყო შემოსავლიანი გამოდგა. ანუ ძალიან დიდი ხნის წინ დაწყებულა ეს ამბავი. ხო და ოღონდ ამას ხდები მხოლოდ პოსტ ფაქტუ. ხო, რა თქმა უნდა. მაშინ რო მე ახლა ესე იგი მენეჯმენტ სპექტაკლის მენეჯერი ვარ. ხო, მაგას რა თქმა უნდა ახლა 8 წლის ბავში ვერ ხდები. ხო და ეგრეა რა, ახლა ძალიან განზოგადებულად რო თქვა, მენეჯერი ორი კატეგორია ადამიანების არის, თანამშრომელი და მენეჯერი. ხო, ანუ ესე იგი, ხო, კაი, ბუნებით და არა თანამდებობით, თორე თანამდებობით რამდენი თანამშრომელი ვიცით, რომელიც მენეჯერი უნდა იყოს და პირიქით. და ბუნებით რამდენი თანამშრომელი ვიცით, რომელიც მენეჯერად მუშაობს. ხო. კაი, აი იუმორს გავეცი, ან ამ პოდკასტის შენს წარმოდგენაში ამ პოდკასტის, მე ხო ხვდები, მე შენ უნდა მოგერგო ახლა რა, რომ შენს წარმოდგენაში ეს ანუ ყოველი პოდკასტის დამთავრების მერე კარგი გამოვიდა თუ არა პირველი. ესეც ისე არის, სპექტაკლის მერე გაიგებ, რომ და უყურო და მერე მიხვდები კაია თუ არა. იმ პროცესში შეიძლება ვერ მიხვდე ალბათ. შეიძლება. ღამის შოუს დროს მახსოვს, რომ აი გადაცემა როცა დამთავრდებოდა, მე თუ ვიტყოდი რომ კმაყოფილი ვარ და კაი გადაცემა გამოვიდა, მერე ყველა სხვა არგუმენტით ამას ვამყარებდი. და თუ ვიტყოდი რომ რაღაცით უკმაყოფილო ვარ, მაშინ რაც არ უნდა ეთქვა დასაწყნარებლად პირიქით. Confirmation bias თქოს. ზუსტად. ზერმანის თეორია. როცა ეძებ სამყაროში იმის დადასტურებას, რისიც გჯერა უყურს. ხო, იმას საჩვენ წინასწარ წარმოადგინა. კაი, იუმორზე რო გადავიდეთ. ორი ბატონი. ეხლა ვთქვი რომ იუმორისტული სპექტაკლი იყო, ანუ როგორც მენეჯმენტი გაინტერესებდა ბავშვობიდან, ესე იგი იუმორიც ვიზიდავდა. შეიძლება ეხლა გურული იყო და იუმორი არ იყოს. ამიტომ ეს ბავშვს არ აინტერესებდა, ხო, ისეთია. ხო, ცხოვრების ნაწილი. იუმორში არის ხოლმე რაღაც ეპოქები რა, აი საქართველოში ესე არის. მაგალითად აი 105-ის დროს და როცა აკეთებდით შენ ღამის შოუს ჩვენი ეზო დარდუბალა. თითქოს უფრო კარგი იუმორი კეთდებოდა მაშინ ვიდრე დღეს. და ჩემი აზრით გეტყვი და შენც მითხარი რატო ხდება ასე რა. აი მაგალითად მაშინ უფრო თითქოს რაღაც ერთიანი ვიყავით საზოგადოება. რაღაც ერთი დიდი პრობლემა, ბევრი ერთნაირი პრობლემა გქონდა ყველას. და უფრო გასაგები იყო რაზე ხუმრობდა ხალხი და უფრო ზუსტად იცოდი რაზე უნდა გეხუმრა ვიდრე დღეს. დღეს უფრო დანაწილებული არის საზოგადოება და ბევრი პრობლემა არის. ყველას თავისი ცხოვრება აქვს რაღაცნაირი და ძნელია ხოლმე რომ რაღაც ესეთი ერთიანი მოიფიქრო, რაც ყველას მაგალითად დარდუბალა თუ იყო და ჩვენ ეს შევარდნაძეზე, მაშინ ყველა თვლიდა რომ შევარდნაძე იყო მისი ცხოვრების ერთი მთავარი პრობლემა. ეს მთავრობა ასე ვთქვათ რა, კონკრეტულად შევარდნაძე კი არა და ალბათ გასაგები იყო ჩვენი ეზო, ყველა უყურებდა ყველას აინტერესებდა ეგ ხუმრობა, აი მაგალითად რაღაც რომ მოხდება. გუშინ Facebook-ი რო გაითიშა და ყველა ხუმრობას წერდა Facebook-ზე და უმეტესობა სადაცილო იყო და ყველა ამაში იყო ჩართული. ანუ ერთი მთლიანი პრობლემა რო ეჩითება, მერე თითქოს იუმორიც იღვიძებს და რაღაცა უფრო სასარგებლო და მნიშვნელოვანი ხდება საზოგადოებისთვის რა და მე ესე უყურებ, ჩემი აზრით ეგ არის რა, იმიტომ აი ვერ ამოვხსენი რატო არის ხო ეს ეპოქები აქვს იუმორს რა, უცებ არის რაღაცა ძალიან კაი პროდუქტი იქნება. აი ამერიკაში ეგრე არის ალბათ ხა რა, მაგანაც მოიტანა. იქაც ხა დიხანია კაი მაგარი კომედია არ გამოსულა ფილმი მაგალითად. ხო და აი შენ ეს რატო ხდა? თუნდაც აი საქართველოს მაგალითი ავიღოთ რა, აი რატო მოხდა ესე რომ დღეს ხა ფაქტია რომ ისეთი არ არის იუმორი როგორც იყო მაგალითად 105-ის დროს. იმიტომ რომ მაშინ ყველა ლაპარაკობდა თქვენ ენაზე, თქვენი ხუმრობებით, იმ თემებზე იწყებდა ხუმრობას, ასე თქვენ ხუმრობდით და ასე შემდეგ რა. ეგ ერთი რას რა ფაქტორსაც შენ ამბობ, ხო, ერთ-ერთი ახსნა შეიძლება და საინტერესო არ მიფიქრია მასზე. ხო. და ხო რა, როცა რაღაცა იმდენად გვაერთიანებს, რომ ამ სათქმელიც უკვე აქვს იუმორს, ხო. გაკეთებული იუმორი ყველასთვის მისაღებია და ამიტომ ამბობთ, რომ უი რა კარგი იუმორია. შეიძლება ეგ ერთ-ერთი კომპონენტი იყოს ამის ყველაფრის, ხო. მე უფრო მაინც ცოტა ბიზნესურად რო შევხედოთ, უალტერნატივობა მიმაჩნია რა. მიზეზად რატო გგონია შენს პერსეფციაში, რატო არ არის კარგი იუმორი. იმიტომ რომ არ ქმნიან კარგ გადაცემებს. კარგი იუმორი თუ გადაცემს, ნებისმიერ პლატფორმაზე გინდა, რადიოში გინდა. რადიოს ხუთ ეხა ცოტა ისეთია, რადიოს ხუთ გარდა არაფერი არ იყო. მაშინ შუქი არ იყო, წყალი და გაზი, მოკლედ 90-იანებზე ვლაპარაკობთ რა. ხო, თავისუფლად შეიძლება ცუდი იუმორი ყოფილიყო, ხო? დღესაც აცილობთ ზოგ რაღაცას, ჩვენ დღესაც მეცნიერება ამ დროინდელობებზე, ხო? იცი რა, შეიძლებოდა რომ რადიოს 5-ის პარალელურად ვიღაცას გაეკეთებინა და უფრო გაცილებით უკეთესი ყოფილიყო. ასე უფრო ვიტყოდი, უალტერნატივურადგან იყო თქო რა. ანუ კარგია თუ ცუდი, როცა ერთია. აი ჩვენ ხო გქონდა პერიოდი ამის შოუში რა, როცა ყველაზე პოპულარული გადაცემა როცა იყო და მერე უკვე გაგიტკბება რა, ის არა, ალტერნატივა როცა არა გაქვს, კონკურენტი როცა არა გყავს, ამბობ რომ აუ მე ყველაზე მაგარი ვარ. როცა ალტერნატივა არსებობს, მხოლოდ მაშინ არის შესაძლებლობა, რომ ხარისხი გაიზარდოს. მაგრამ დღეს რო ალტერნატივა მაგდენი არც არ ყოფილა. არა, დღეს როგორ არ გონია რომ დღეს ალტერნატივა იყოს, იმიტომ რომ ყველა ერთნაირია. არა, ყველას აქვს საშუალება რომ შექმნას, ანუ მედია და ყველას აქვს. მაშინაც ქონდა თქო, ეხა რადიოს 5 რას ვაკეთებდით 30 ლარი. არა, მაშინ უნდა ქონოდა რადიო, უნდა ქონოდა და ქონდათ მე რადიოები, ხო არსებობდა. ორი რადიო იყო თქვენ რო აკეთებთ. თქვენ და რადიო 6. არა, კიდე იყო რაღაცა, ხო იყო იქ საქართველოს ხმა, წვანე და დაემატა. ხო, რაღაც რადიო FM რადიოები იყო, ანუ არ ძვირი არ იყო FM-ი წარმოებლად რა. და ამიტომ ანუ პლატფორმა არსებობდა და მოსმენა ხდებოდა, ხო გახსოვს, ფანრიანი რადიოები რო იყო ხოლმე და ელემენტები რო უნდა დაგეჭეჭყა და დაგეღეჭა და ამით. ანუ რაღაცა ტიპის მედიუმი არსებობდა, სადაც რადიოს 5 ეხა მადლობა კომპლიმენტისთვის, მაგრამ ვამბობ რომ ყოველთვის არის შესაძლებლობა რომ ალტერნატივა რო შექმნილიყო რადიოს 5 პრიმა და უკეთესი ყოფილიყო, ამის შესაძლებლობა რა თქმა უნდა იყო. რა თქმა უნდა, ამიტომ ამაში ასე არ უყურებ რომ სხვა ეპოქა იყო და ეხა სხვანაირი, ანუ არა, ყველა ეპოქაში ხარისხი როგორ შეიძლება, ეხა ძველი ბერძნების დროს დაიწყო ეგრეთ წოდებული ინდუსტრიალიზებული იუმორი, რაღაც ამფითეატრებად ფორმით ესე რომ იყრიბებოდნენ და ერთმანეთს აბა ვინ უფრო სასაცილო რაღაცას ეტყოდა. და ესენი ანუ იუმორი როგორ შეიძლება არ იყოს ადამიანური ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. როგორ შეიძლება რაღაცა ცხოველებისგან გამსხვავდებით, გასაგებია ბევრი რამით, მაგრამ იუმორის გრძნობა ყველაზე ადამიანური რაღაცა. როგორ შეიძლება ეს არ იყოს ჩვენი ნაწილი? გრძნობა არის, ან შენი აზრით. ინტელექტის პირველი ნიშანი. ანუ გჭირდება ესე გამოდის, ხო? ახლა შემოგჩა ამდენი სტრესის გამკლავებისთვის და საერთოდ აი ეს ურთიერთობისთვის, სხვადასხვა მენეჯმენტში. top 3 ადგილზე როგორ უფროსთან გინდა რომ იმუშაო, როგორ მენეჯერთან გინდა რომ იმუშაო. სასურველ თვისებებში top 3-ში ყოველთვის შეძის იუმორის გრძნობა. ან პირველ ადგილზე, ან მეორეზე, ან მესამე. მე მინდა ისეთ მენეჯერთან მუშაობ, რომელსაც აქვს იუმორის გზნობა. იმდენად ადამიანური რაღაცა არის რა. და ამიტომ ეხა სხვა დრო იყო მაშინ და სხვა ერთი აადვილებს და მეორე გეხმარება საგნებსა და მოვლენებს შორის რაღაც არატრაფარეტული რა. არარსებული თითქოს კავშირების მოძებნა თვითგანვითარებისთვისაც. პარადოქსის პოვნაში, ხო? ხო, ის არის ინტელექტუალური პროდუქტი. ანუ მე იუმორს ოღონდ ინტელექტუალური იუმორს და არა ფიზიკურ იუმორიც სასაცილოა, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი და იგივე რამის გამო არ არის სასაცილო? ფიზიკურიც და ინტელექტუალიც საბოლოო ჯამში. არა, ეგ შეიძლება ნახო კვლევები, რაღაცა 8 8 კონკრეტული მიზეზი რის გამოც გვეცინება და არის ბიოლოგიური მიზეზებიც, მაგრამ ძირითადად მაინც ტვინიდან მოდის რაღაც აი punchline-ამდე რო setup-ი გაუკეთე შენ ტვინს და მე მოულოდნელი გამოსავალი შემოგთავაზე და რო გეცინება, ან რო გეცინება იმაზე რომ მიხვდი გამოსავალს. ან მოკლედ სხვადასხვა მიზეზები შეიძლება იყოს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ინტელექტი, აზრის განვითარების სისტემა. ფეხწამოყრზე დაეცემა და სასაცილოა. ჩარლი ჩაპლინი ძალიან ინტელექტუალური იუმორი ამავდროულად. ხო, მაგრამ არის რა ბანანზე ფეხი დავლოს რეალდა, ის პირობითად ვიძახი რაღაც მოხდა თავში გაიქცა რაღაც გამოეკიდა ჩავარდა მაგრამ მანამდე ანუ კონტექსტი აქვს რაღაცა ო მაგას ანუ მაინც ინტელექტ ანუ ის კონტექსტი ინტელექტუალური თორე ისე ვიღაცას რო ბანანზე ფეხი დაუწდა ისედაც გვეცინება მაგრამ ჩარლი ჩაპლინზე უფრო გვეცინება იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანურად არის მისული მაგ კონტექსტამდე ხო ხო და ამიტომ ეს ეპოქას რავი ყველა ეპოქაში არ ვიცი თუ რობოტებად გადავკეთდებით და დავაპროგრამებთ წინასწარ რომ ამაზე გაგვეცინოს ამაზე არა მაშინ სურათ შეიცვლება მაგრამ ადამიანისთვის რომ იუმორი არ იყოს განუყოფელი ნაწილი ცხოვრების ეს ვერც წარმომიდგენია. ოღონდ იუმორში არ გულისხმობ რომ შეგეძლოს ჭიჭიკიაზე და ბიჭიკიაზე ანეკდოტის სასაცილოდ მოყოლა. ანუ აღქმაც ხო იუმორია რა და აი ადამიანურ თანაცხოვრებაში 100% ჩვენი თანამშრომლების ადამიანები არიან, 100% ჩვენი მომხმარებლების ადამიანები არიან, 100% ჩვენი დამფუძნებლების ადამიანები არიან. და ანუ ძალიან ადამიანური ყველაზე ადამიანური არის, ხო? და ამიტომ ხელოვნური ინტელექტს გამოვა გაიხმარება. ხელოვნური ინტელექტზე სხვათაშორის მე არ მაქვს მე ცოტა ვერ ხვდები რატო ეძახით ხელოვნური ინტელექტს, იმას რასაც ეძახით ხელოვნური ინტელექტს. იდეაში უკეთესი კომპიუტერია, ხო? ხო, computing abilities აქვს ძალიან მაგარი და ძალიან მომხიბვლელია და ძალიან მიღწევა, რა თქმა უნდა, მაგრამ ხელოვნური ინტელექტი რო აი რაღაცა რო ანუ ალბათ რაღაცა იმითი გადაწყვეტილება იღებს ისეც რომელიც არ უსწავლებია რომ ესე ქენია ალბათ მაგიტო რა ალბათ ეგ არის განსხვავება მაგიტო ეძახიან ინტელექტს ალბათ ხო მაგრამ მივედით მაგამდე რომ აი რაღაც ადამიანივით რო გაიჩიტოს რა რომ თვითონ შექმნა რაღაც ChatGPT-ის და რაღაც ხუმრობები დავაწერინე რა თემებს მე ანდაზები დავაწერინე და კარგი ანდაზები დაწერა ძალიან მაგრამ მე დავაწერინე ანუ ChatGPT-მ რო შექმნას აი რა დავალება მიეცი მივეცი რომ მოდი დამიწერე ანდაზა ლიდერობაზე და თხილამურებით სრიალზე. ხო. და დამიწერა რა, რაღაც კარგი ანალოგი. მე კიდე უფრო შევსვი. ანუ ხო არის წარმოდგენა. ანუ იდეაში რაც ანდაზები ქონდა მოსმენილი ლიდერობაზე და თხილამურებზე, იქინა რაღაც გამოიტანა, ანუ მაინც გამოთვალა და ის შედეგი მოგცა. ხო, ძალიან სწრაფად. ხო. ოღონდ ამითი ის ჰიპოთეზა, რომ კრეატიულს ვერ ქმნის ვერაფერს დაირღვა ჩემთვის. იმიტომ რომ ანდაზა კრეატიულია რა, მე კიდე შევუზღუდე იმ ლიდერშიფი, თხილამურების რეალი და კიდე რაღაცა და იმაზეც დაწერა. მაგრამ ეს ხო არსებული პარადიგმები არის მიხედვითაც მე ვიცი ანდაზა რა არის, მე ვიცი ლიდერშიფი რა არის და ანუ თვითონ როცა შექმნის ისეთ რაღაცას ხელოვნების ფორმას რომელიც არ ვიცი ხო რომელიც მე წარმოდგენაც არ მაქვს მაშინ ქვია ხელოვნური ინტელექტი რაღაც ისეთ ენაზე რომ დაიწყებენ ერთმანეთში ლაპარაკს რომელიც ჩვენთვის გაუგებარია და არა ისე რომ ჩვენი გრამატიკული კონსტრუქციებით შეგვიძლია გამოცნობა მაშინ თუმცა ვაღიარებ რომ მოსაზრება ესეთია რა ქვია არ არის პროფესიონალური რა დილეტანტური მოსაზრება რატო ეძახით ხელოვნური ინტელექტს თქო ამაში მაგრამ სემ ჰარისი თუ იცი ფილოსოფოსი არის შეიძლება დაირქვას ჭკვიანი ადამიანები რომ ძალიან ხშირად იწვევენ პოდკასტებში ჯორდან პიტერსონთან აქვს ხოლმე დებატები და ეგეთი ის არის ხო ჯორდან პიტერსონი ვიცი სემ ჰარისი ხო და მაგან თქვა ესეთი რაღაცა ხელოვნური ინტელექტზე რა საშიში არის თუ არა ეკითხეს რა და საშიშია იმდენათო რომ ანუ დაუწყებს ხოლმე ბრძოლას ადამიანსო რა. ხო და შეიძლება ადამიანს დაუწყოს ბრძოლა არა იმიტომ რომ ბოროტი გახდესო. ჩვენ ვერ გავიგოთ რატო გვებდისო, იმან ისეთი რაღაცები იცოდესო. აი მაგალითად თუ და მაგალითი მოიყვანა, რომ გაჩნდესო ვირუსი, რომელიც ძაღლებიდან გადაედება ადამიანსო და ხოცავსო 80% ადამიანების და მარტო ძაღლებიდან და გამოსავალი რომ ძაღლები დავხოცოთ, და მიწაზე თორე კაცობრიობა გაწყდება. ხო დავიწყებთ ძაღლების ხოცვას, ხო? მაგრამ ძაღლს ვერ აუხსნი ამას. მივხვდით, რომ ძალიან გიყვარს და იმასაც ძალიან უყვარხარ, რატო კლავ? ხო, ვერ გაიგებს ამას და შეიძლება ხელოვნური ინტელექტი იქამდე მივიდესო, რომ ვერც აგვიხსნასო, რატო ხოცავს ჩვენო და რატო ვარ ზედმეტი ამ დედამიწაზე რომ ჩვენ თვითონ ვეღარ გავიგოთ რა ეს მიზეზია რა და ის თავის ამბავში მართალი იყოს ხო და მაშინ ხელოვნური ინტელექტი კი ჯერჯერობით მე რაც ვიცი შეიძლება რაღაც მიღწევები გვაქვს გაცობრიებას ისეთი რომელიც მე არ ვიცი და ჩემამდე არ მოსულა მაგრამ ჯერჯერობით ჩემი აზრით ჩვენ საქმე გვაქვს просто computing ability-ების დაჩქარებასთან რა სუპერ კომპიუტერი ანუ ის ბოლომდე არ გამოდგა რაც დაანონსეს სიტყვაზე 1 წლის წინ რა რაღაც ეწყებაო ხო შეიძლება დასაწყისია და მივდივართ მაგეთკენ მაგრამ ადრე დავარ მაგრამ მეორე მხრივ ძალიან შთამბეჭდავია რა მაშინ რომ მენეჯერიც გაჩიტოს ხელოვნური ინტელექტი რა თქმა უნდა აი ჩვეულებრივად შეიძლება რომ დაიქირავო თავისი უმორიც ექნება ეს ადამიანური სკილები დაიქირავ კი და მენეჯერად დაიქირავ სამსახურიდან გაგდებს ეგეთი როგორ იმაზე გადავედით ხელოვნური ინტელექტი საიდან დავიწყეთ რა გავწდით 57 ცოტა ხანი კიდე გვაქვს 57 წუთი ვილაპარაკე 57 თუნებს საუბრობ სერიოზულად კარგი კიდე რამე დამეკითხე იუმორზე ვლაპარაკოდი მაშინ მომოფიქსდა და მე ხო და მეორე მხრივ რა არის იცი ჯაფარ კომპეტენტური ადამიანი არა ვარ ეხლა ანუ იმდენად სწრაფად იცვლება და განსაკუთრებით ეხლა ამ პერიოდში ჩვენი ცხოვრების პერიოდში იმდენად სწრაფად იცვლება სამყარო და მათ შორის მედია რომ მე როცა მედიაში ვოპერირებდი და საერთოდ სხვა დინამიკა იყო ეხლა საერთოდ სხვა დინამიკაა და შესაბამისად ისიც ხაფანგია ხო ტვინის რა რომ აი თუ მე რაღაცებს ვაკეთებდი და მაშინ ამართლებდა ეს იმას არნიშნავს რომ ეხლა იგივე რაღაცა გაამართლებს. ეხლა იგივე Facebook-ი რო გაითიშ, აი ღამიშოში ხო გახსოვს როგორ იყო, რომ რამე რომ მოხდებოდა, პარასკევს თუ მოხდა რაღაცა, საკომუნიკაციო ფორმები იმდენად არ გქონდა, გარდა ტელევიზიის ერთმანეთთან რომ ამ პარასკევს მოხდა რაღაცაზე სამშაბათს გაკეთებული კარგი ხუმრობა ან კარგი ნომერი, ვა, იმას იწევდა რომ რა კარგია. და რა ვარ ზუსტად გაარტყეს, აი 10-იანში. მაგრამ ეხლა პარასკევს რო რაღაცა მოხდება, პარასკევსვე Facebook-ზე ვიღაცა დაწერს, ვიღაცა კი არა და 200,000 ვიღაცა დაწერს, შენზე გაცილებით სასაცილო ხუმრობას, ეგრევე. და ამიტომ იმდენად არაორდინალურია ეს, რომ ეხლა არაორდინალური ფორმატების დრო უფროა. მე თუ მკითხავ ვიდრე იმით რომ აი მედია მენეჯმენტით ვინც იყო დაკავებული მაშინ იმას ვესაუბროთ ანუ მე ვერ ვიქნები კომპეტენტური თქო რა ეხლა რომ მედია რაღაცებს განვიხილავ ხო აი კიდევ მენეჯმენტში თუ რამე რატო გეკითხები რა რამე ისეთი კიდე X ფაქტორი თუ არსებობს აი ქიმიას რო ეძახიან რამე ისეთი რაც აუხსნელია და აი ხანდახან ყველაფერი შეიძლება სწორად გააკეთო აქაც იქაც და იქ გამოგივიდეს და აქ არა ერთ შემთხვევაში გამოგიდეს, მეორე შემთხვევაში არა და აი რაღაცა ხო ქიმია არის, ალბათ ყველაზე ზუსტი ახსნა მაქვს, ქიმია არ შედგა. ესე ეძახიან ხოლმე, აი მაგალითად ოფისის შემთხვევა მომყავს ხოლმე, ამაზე მაგალითად სერიალი ოფისი რა, ამერიკული თქვა, სადაც დიუქერი თამაშობს და გრეგ დენიელსი არის პროდიუსერი. გრეგ დენიელსი არის პროდიუსერი, სტივ კერელი ძალიან მაგარი კომიკური მსახიობი დაიქირავეს. მაგარი სცენარისტები აიყვანეს და გამოვიდა ოფისი, რაც გამოვიდა ხო ყველა მიცით. მერე ცოტა ხნის წინ გააკეთეს სერიალი გრეგ დენიელსი პროდიუსერი სტივ კერელი ამ თავროლში დაახლოებით იგივე სცენარისტები აიყვანეს ისიც რაღაცა საშინელება არის ერთ და იგივე სტაფი მუშაობდა ორივე ძირითი ბირთვი იყო ერთ და იგივე მაგრამ რადიკალურად განსხვავდება მეორე სერიალი არის ის ამ Moonbase-ი არ თუ რაღაცა ქვია რა აკეთებენ ჯარს რომელიც კოსმოსურ ჯარს აკეთებენ თუ რაღაცა ეს გენერალია და მას დაავალებენ რომ სტივ კერელს რომ კოსმოსური ჯარი შექმნას რა იდეაში რაღაცა ტრამპმა რო თქვა კოსმოსური არმია უნდა შექმნათ და მაგაზე იყო ხურვათ რა და ნუ მაგ თემაზეა მაგრამ ნუ აი რა ერთხელ არ გამეცინა ძალიან ისეთი დადებითი წინასწარი განწყობა მქონდა რომ ჩავხდე მაგრამ ერთ ხუმრობაზე ვერ გავიცინე ძალიან კლიშეებით წავსე მენეჯმენტში მაგას ქვია KPI trap რა KPI მოკლედ დიდ ორგანიზაციებში ძირითადად შენი პერფორმანსი განისაზღვრება ეგრეთ წოდებული KPI-ით რა key performance indicators და იმდენად უკვე ბევრია ეს ერთი თანამშრომლის შემთხვევაში იმდენად ბევრია შეფასების კრიტერიუმი რომ კი აღარ გამოტივირებს ეს არამედ კი გაკეთებინებს რაღაცას, მაგრამ აი ყოველ დილას ჩეკი გაქვს რა, ჩეკ, აი ამაში რამდენ პროცენტზეა, ამაში რამდენ. ხშირ შემთხვევაში ეს KPI-ები ისეთია, რომელზეც კონტროლი არ გაქვს. და ხაფანგია რა. და მერე მენეჯმენტს უხდება ფიქრი, რომ არავინ არაფრის გამკეთებელი არ არის ამ ორგანიზაციაში, თუ KPI-ში არ ჩაუსვი. The KPI are extremely simplistic, გამარტივებული მიდგომა მოტივაციის რა. რომ შენ რო რამე გააკეთო, ამისათვის KPI-ში უნდა გეტოს ეს რაღაცა, თორე ისე არ გააკეთებ. ამერიკამ უკვე ეს გზა გაიარა და ბრუნდებიან რომ დავუკლოთ უკვე KPI-ები და ქვემოთ ჩამოვიდეთ. Ai მაგალითად ფეხბურთის თუმცა უფრო ადამიანური გახადა. Ცოტა რაოდენობაზე და უფრო სხვა კრიტერიუმები შემოვიტანოთ KPI-ში სხვა მახასიათებლები ვიდრე მხოლოდ შედეგებია რა. იმიტომ რომ ეს ხო ჩვენ ინდუსტრიული რევოლუციის მერე მოვიფიქრეთ ეს საზომები რა, რომ ჩვენ ადამიანურ რესურსებს ვუყურებდით მხოლოდ პროდუქტის შესაქმნელად ძალას. და გვავიწყდებოდა რომ ბედნიერება გვჭირდება ყოველდღე, გვავიწყდებოდა რომ მოტივაცია გვჭირდება ყოველდღე და ერთმანეთით გახარება გვჭირდება ყოველდღე. ფეხბურთის გუნდი რო აიღო და მაგარი სტარები რო შეკრიბო, მაგარი დამცველი, მაგარი მარცხენა დამცველი, 4-3-3, ვინგერი, მეკარე და დავა იბიჭებო, აბა, არ არის ფაქტი, რომ ისინი მაგარ შედეგებს დადებენ. და მერე მენეჯმენტი რასაც აკეთებს, ამ დროს KPI-ში ჩაუსვათ, მოდი, რამდენსაც უფრო მეტ გოლს გაიტან, რამდენსაც უფრო მეტ ასისტს გააკეთებ, რამდენად უფრო მეტ სეივს გააკეთებ და მაინც არ გამოდის, შედეგი უარესდება. X-ფაქტორი, რასაც შენ გითხულობ, ეს არის ეგრეთ წოდებული გუნდური სული. რომელიც მათემატიკურად და მენეჯმენტშიც კი განუსაზღვრელი რაღაცაა. ეს თუ ამიტომაც არის რომ მენეჯერი და არიცი წინასწარ როგორ შექმნა. Როგორ არ იცი? ანუ მიახლოებით იცი, მაგრამ რამდენად გამოგივა, ანუ ხო, მათემატიკური ფორმულები არ არის. რა, შენ იცი რომ ხა ეს აგურები უნდა დავაწყო და ეგ არის, ეს განუსაზღვრელი, ანუ კედელი რა შენო მათემატიკურად იცი როგორ ააშენო. თუ გაქვს მასალა, იცი ხა მე უნდა დავაშენო. ზუსტად. და ამიტომ მენეჯერის ეხლა უკვე მთავარი ფუნქცია აღარ არის, რასაც შენ მოსაწყენ ნაწილს ეძახი რა, მენეჯმენტის. ეს აღარ არის. დელეგირება მოკლედ აღარ არის მენეჯერის მთავარი ფუნქცია. რომ უთხრა შენ თანამშრომელს რა გააკეთოს და როდის და როგორ და თუ გააკეთა წაახალისო და თუ არ გააკეთა დასაჯო, ეს აჰა შენ KPI, აჰა შენ რესურსები, აჰა შენ დედლაინი და აბა შენ ეს აღარ არის მთავარი ფუნქცია. მთავარი ფუნქცია უკვე არის რომ შექმნა გარემო ატმოსფერო, სადაც ადამიანები თვითრეალიზდებიან, სადაც ადამიანები იკმაყოფილებენ აღიარების მოთხოვნილებებს, სადაც ადამიანებს ერთმანეთი უხარიათ. მოკლედ რაღაცა ტექნიკები, რა თქმა უნდა, არსებობს, რომ ერთმანეთი შევაყვაროთ ადამიანებს, მაგრამ თუ მარტო წვრთნა არას უზამს, თუ ბუნებამც არ უშველა ამბავია რა. შენ კალათბურთი უფრო გიყვარს ვიდრე ფეხბურთი ვიცი. აი კალათბურთის ორი გუნდი რო აიღო, ერთი მოტივაციაზე დამყარებული და სპარტა და მეორე აი სტარებით ნეჯერს გინდა მოხდა რა. ხო, ამას მოუგია. რა თქმა უნდა მოუგებს, იმიტომ რომ გუნდი იგებს და არა სტარების ერთობლიობა. ამ კლასი რაღაცა დონეს ყოველთვის დადებს. სტარებსაც ჯამში კლასი აქვს, მაგრამ რაღაცა იდეის გარშემო, რაღაცა დანიშნულების გარშემო გაერთიანებული გუნდი გაცილებით ძლიერია, ვიდრე მათემატიკურად აკინძული ისენი რა, მენეჯმენტ ფაქტორებით ესე შეგოძებული გუნდი. მაგრამ ანუ მაინც რაღაცას ვეძახით ამას. მე ვეძახი გუნდურ სულს, ამას შეიძლება დავარქვათ გარემო, ამას შეიძლება დავარქვათ ეხა ის ადიზესის ალუზია არის ატმოსფერო რა, როგორც დედამიწის ალუზია. ანუ შეუნა შექმნა ატმოსფერო, სადაც აკლემი თვითონ ეძებს საჰარას, თეთრი დათვი თვითონ ეძებს ანტარქტიდას. ანუ შენ არ ავალებ რა, შენ ვერასოდეს ვერ გამოიცნობ, როცა არ იცი მისი მიდრეკილებები. შენ ვერასოდეს ვერ დაადელეგირებ თეთრ დათვზე, რომ წადი შენ ანტარქტიდაზე. შენ უნდა შექმნა ატმოსფერო, სადაც თვითონ გამოძებნის. მეტაფორულად რო თქვა. რა შენ უნდა იცოდე, რომ იმისთვის ეს უკეთესია და ანუ მაინც დავალება არ გამოდის. არა შენ არ უნდა დაავალოთ ხოროთ ანტარქტიდაზე წადი შენ უნდა შექმნა ატმოსფერო სადღაც წავიდე სადაც უნდა და სად მივარიც ატმოსფერო სადაც შესაძლებლობა ექნება ანტარქტიდისაც და საჰარასაც არ ვადარებ ადამიანებს აკლემს და ხო ასაგებია ხო ქათმების ამბავია ერთი რა მოკლედ შედეგებზე ორიენტირებული მენეჯმენტის გურიაში გურული ამბავი კიდე ერთი კაცი არის ვაჟა მოკლედ ჩემი სოფლის გვერდზე სოფელი ჯურუყვეთში მომიყვნენ არ ვიცნობ ამ კაცს მოკლედ ქათმები ყავს რა და კვერცხს ხდებს ქათამი ყოველ დილას გარიჟებზე დებს კვერცხს და მოკლედ მარტივად რო თქვა 30 კვერცხი აქვს ერთი ქათმისგან ვაჟას და ბევრი ქათამი ყავს და კვერცხი ის არის მოთხოვნადი პროდუქტი არის რა მიდის მე ლანჩხუცის ბაზარში აბარებს ბითუმად მე მოდის და შემდეგ კვერცხებს და მოკლედ ვიღაცამ ასწავლა ვაჟას რომ კარია საქართველოს ქვია გურულად კარია სადაც ეს ქათმები ღამე იძინებენ რა და 1500 ვატიანი ნათურა რა შეანათა ღამის 2 საათზე და ქათამი ფიქრობს რომ უბრალოდ არ ვიცი ქათამი ფიქრობს თუ არა საერთოდ მაგრამ რეფლექსურად გონია რომ გათენდა და ნუ ვერ გეტყვი ეგრევე დებს კვერცხს მაგრამ მოკლედ 30 რა გათენდა მაგაზე არ უბრალოდ ხო და ლექსებს არ წერს მე გარიჟრაშზე მაგრამ მოკლედ 30-ის მაგრამ 45 კვერცხს დებს და ვაჟა მიფიქრა რომ არა ნახე წარმადობა გაიზარდა და მოდი მე მეორე ჯერ შეანათა რა 4 საათზე და კიდე და მოკლედ მოკვდა ქათამი ბოლოს. მარიხუანას 20 დიალ ხელოვნური მითი დაახლოებით ესე რა, სუმინათებული რო. რაღაცა ზღვარი არსებობს რა, რომ ამის მე აღარ შეუძლიე. ხოდა მენეჯმენტი რომელიც მხოლოდ შედეგებზეა ორიენტირებული. შორს ვერ წავა. მოკვდება რა, ანუ რაღაცა ზღვარი არსებობს. მენეჯმენტი რომელიც ორიენტირებულია შედეგებზეც და პროცესებზეც და პროცესებში ხო ხდები გულისხმობ ყოველდღიურობას რა. რო არ გევასებოდეს ეხა შენ კაცების მაში ტუსაობა. აი ხო მოსჯილი გექნება პროდიუსერობა რა. აი და გეკნება რომ კი მოითმენ 1 წელი 2 წელი მაგრამ ეს 2 წელი მე რაღაცა ჯანმრთელობას გაიხურებში ხო რა და არ მოგაგონდება კარგად მიუხედავად იმისა რამდენსაც არ უნდა გიხდიდნენ რა აი მაშინ რო არის კაი ჭამე და კაი ვსვი კაი ჩავიცვი და დავიხურე მაგრამ აღარ მახსოვს იქიდან არაფერი დათაც უთაშხიაში ხო არა არ ვიტყვი რომლები იყო მაგრამ ხო მქონია სამსახურები რომ ერთი კვირა საქმე არ მქონია უფას მიხდიდნენ მიდიო მე ერთი კვირა საკეთ ხო იდეაში ბევრი თავისუფალი დრო გაქვს რაც გინდა აკეთე და გაეერთე ზადი მაგრამ ხო იყო საშინლად მოსაწყენი და ხო ყველას ქონია გადასატანი ხო ყველას ქონია ეგეთ სამსახურები ოფისი ვახსენეთ და შენ მოყოლილი გაქვს შემს არ ვიცი სადმე თუ გაქვს რომელიმე ინტერვიუში ეგ მოყოლილი და მე მგონია რომ ბევრს აინტერესებს იმიტომ რომ ოფისის სერიალის გაკეთება გვინდა ძალიან ბევრი ადამიანს უყურს საქართველოში ოფისი ხო და რა მოხდა რა ვიცი რა ვერ განვახორციელეთ ეგრე ბევრი რამე გვიდა სადაც ამბავი არის გამოც აი იქ რო ჩაფრინდი და ეგ ამბავი რა ანუ შენ რო დაგიკვეთეს ოფისის შექმნა ქართულის და წახვედი ამერიკაში ეგრე იყო კი მარტო ოფისი არ იყო ის იყო მოკლედ single camera sitcom-ი რომელიც ოფისიც ერთ-ერთი ეგეთია რა ანუ სიტკომი შუა ქალაქი ერთი რომელიც არის მაყურებელი არ ესწრება და სიცილები არ ადევს ხო და კინოსავით გადაღებულია რა სცენა იღებ კინოსავით მსგავსი გოგონა გარეუბნიდან მაგალითად აგლიბეთის ჩემი პირველი სამსახური იყო ტელევიზიაში სამსახური დიახ ესეც single camera სიტკომია რა მაშინ როცა შუა ქალაქი და მულტიკამერა სიტკომი არის live audience, მოკლედ live to tape რა, იწერ ოღონდ ბრტყელია გამოსახულება. დეკორაცია. ხო, აქ თამაშდება სცენები, სპექტაკლი, ხო. ხო და პირველი არხის ამბავი არისო ეგა? ხო, პირველი არხზე. არ მახსოვს ვინ იყო მენეჯმენტი. მოკლედ რაღაცა შეგვიკვეთეს, ჩვენ ვთქარით რომ წავალთ, გვისწავლით, აქ ხო იცი უცებ რა, ძმებო გეხვეწებით. ვერ დავგეგმეთ ისა რა ქვია, როგორც ამერიკელებს შეეფერებათ. ხო იცი სამი კვირით ადრე ხა ჩამოვდივართ და ეს ძალიან ქართულად ძბაკაცურად რო გეხვეწები ჩამოვდივართ და გვასწავლეთ, იმიტომ რომ მანამდეც ხურთირდები მქონია. კაი, დაგვიგეგმეს რაღაცები და ჩავდივართ. ნიუ-იორკში აეროპორტი დაღრილები დაკანცულები და ეხლა უნდა გამოვიძინოთ, იმიტომ რომ ხვალ რაღაცა დილის 8 საათიდან უკვე შეხვედრები გვაქვს და თან აი ესე დანიშნული რა პარტყაპურტყით და მახსოვს ის რა ქვია ეკამ წერს კინწურაშვილი თამუნა კინწურაშვილი იყო პირველი არხის დირექტორი და მახსოვს ბიჭო იმაში ნიუ-იორკში ჰოტელ პენსილვანიაში უკვე ჩეკინი რაღაცა და ეს გასაღებით ვიდივარ რომ ოთახი გავაღო და აი ამ ოთახის გაღების დროს ეკას ჩემი ცოლის მესიჯი მომდის რომ კინწურაშვილი მოხსნეს ვახ მოიცა რა ვქნათ ისე კი უსმენდით ხო არ გავაუქმებდით ესე დაგეგმეს წარმოიდგინე საქართველოს ჩამოვდივარ ეხლა და აუცილებლად დამიგეგმე სცენარისტებთან და პროდიუსერებთან შეხვედრებ ხო ნუ ეხლა ცოდნა არ სად არის გარგება რა თქმა უნდა და მე ეს ცოდნაც გამოვიყენეთ ჩვენს ხო მე მახსოვს ერთ-ერთი ოფისი მოიაზრებოდა ერთ-ერთმა იმაში ხო კი ოფისი თან ძალიან გვიყვარდა ჩვენს რა და მე რო გითხარი მიუბრუნდა იმ აქტემას თქო ჯიპაში გამოგადგა თუ არა კი და ეს იყო ძალიან საინტერესო იყო ის რამდენჯერ ლექციაც იყო მე ჩვენი საკურსო იყო რაღაც მედია პროექტი უნდა შეგექმნა რა და იყო საკურსო მახსოვს ეგ და გავაკეთეთ ოფისის ქართული ადაპტირება თავის პერსონაჟებს რაღაცებს და შენ გითხარი რომ ის ჩიქაც გაჩუქეს თუ გახსოვს World's Best Boss-ზე. სოფლიო საუკეთესო ბოსი რა წერია ხო იქ ხურბარი ოფისის და შენ თქვი რომ ნუ ისეთი კარი პროექტია რომ წამოდიო იმედის ხელმძღვანელობა შეგახვედრებთ. კი და შეგახვედრეთ. შევხვდით ბიძინება რათაშვილი მთელი ბორდი რა ოთარშალა თავა იყო ნოეც იყო მე მგონი. ნოე მაგდროს არ ვიცი იყო. მე მგონი იყო და ნუ კიდე ბევრი ადამიანი იყო. და იქაც ეს პრეზენტაცია რაღაცა ჩემი აზრით როგორ უნდა მოხდეს და ანუ არ ველოდი ისეთი რეაქცია ქონდა იქვე მითხრეს რომ ძალიან მოგეწონაო. და ვიფიქრებთო და მართლა ძალიან რაღაცა ანუ ზედმეტად შემაქეს კი არ ვიცი რო არ ელოდები რა ეგეთ რო იქნება და რამდენიმე დღეში დაგიკავშირდებით და მე მგონი მეორე ან მესამე დღეს იყო რომ მთელი იმედის ბორდი მოხსნეს. გავიგე მე ველოდი პასუხს შეინგანოებს შენ დამირეკავ რა გადაწყვეტეს. ტელევიზორში უყურებ ხო იმედის ბორდი მართლობა ყველა მოხსნეს. ძალიან გავსეგ იმას რა ქვია. მინიატურების თეატრი თენგიზ ჩანტლაძის თეატრი იყო ჩემი სახლის გვერდზე რა პლეხანოვზე და ბავშვობაში ხშირად დავდიოდი ხოლმე. და ძველი კომუნისტების დროინდელი ძალიან სასაცილო ანეკდოტი კი არა ჩანტლაძის უმრობა რა თევზის მაღაზიაში რომ მიდის ტიპი ოქტომბრის ქუჩაზე იყო თევზის მაღაზია და მიდის რა რომ თევზის ყიდვა მინდაო რა და ვარკეთილიდან მოდიო რომ ამ ხელაგზე გამოვიარეო და არა გვაქო თევზიო მოკლედ დღესო არ არისო როგორ არ არისო კაცო ამ ხელაგზე გამოვიარეო და დაუძახე ხა შერაშვაში ხარო და მთავარ გამყიდველს დაუძახეთო რა და ვერ დაუძახებთო ეგო დაიჭირეს და მაშინო განყოფილების გამგეს დამალაპარაკეთ ეხლავეო რა და ეგეთსო დაიჭირესო ვერ დაგალაპარაკე მაშინო მაღაზიის დირექტორიო ახლა გამოიძახეთო და აქ მომეყვანეთო და ეგ დაიჭირესო ვერ და ამდენი ხალხის დაჭერას თევზი დაიჭირეს ბიჭო როგორ მეცილებოდა ოღო დაიბავშვებაში ამ იმაზე ხუმრობაზე რო და სუფთა ეგეთი მოდი ეგ მოხსნეს ხო კი ოფისის კი ელაპარაკეთ უკვე მენეჯმენტს აი ეგენი მოხსნე ანუ ოფისი პირველ არხზეც და იმედზეც მოკლედ ოფის სეგმენტი ეცია რომ მოხსნეს სადმე თუ გინდა რომ მოხსნა მენეჯმენტი უნდა მიხვიდე ოფისის პროექტი წინადადებით რომ ოფისი ხوار გავაკეთოთ და მოხსნა არა და რამდენი ქვეყანაში გაკეთდა რამდენი ქვეყანაში გადიოდა ძალიან მაგარი სერიალი ხო მახსოვს რომ მოკლედ ერთ-ერთი ისა აი კურსის ბოლოს რო პრეზენტაციები იყო ერთ-ერთი მაგებზე მუშაობა და ეგეთ თემებზე რო რაღაცა ლექტორი მელაპარაკებოდა ძალიან მაგარი სამბეჭდავი იყო მაშინ ხო ალბათ შენ წარმოდგენაში სკოლის მასწავლებლად ფიზიკაზე გელაპარაკებოდა ძალიან მოსაწყენი იყო უცებ რაღაც ესეც მელაპარაკებოდა რაც მაგრამ მევასებოდა ბავშვობიდან კარგი ის იყო შტაბეჭდილება მოახდინა. კაი და კიდე ბოლო თემა რაც შენც ახლა ახსენე და ასე მგონი ახლა ვლაპარაკობთ ხოლმე მაგაზე და ასე და გელაპარაკე ვიცი რომ NBA-ს უყურებ. კალაბურთი გიყვარს. კი. ბავშვობიდან ეგეც. ლებრონი თუ ჯორდანი. LeBron James to Michael Jordan. It's a philosophy შეკითხვა არის. კალაბურთის სამყაროში ხო? Messi ეს არის ბარსა თუ რეალი. Messi თუ რონალდო დაახლოებით რა. ეწყინებათ Michael Jordan-ის ვიდეოებს. Მართლა? მეც მათ შორის არა. Რო თქვა რო LeBron James-ი. Esse arqob სხვათა შორის ესე ფილოსოფიურად ესე ორად მკალაბურთის მეფე ვინ არის? არა, ორი მაგარია, მაგრამ მამბა. მამბა? აი, მესამე. მაინც რა. ნეიტრალური პასუხი არის. ხო, მესმის რო ნეიტრალური და არ გაურბივა. ანუ მაინც ჯორდანი გამოვიდა, იმიტომ რომ მამბა ფაქტურად მაინც ჯორდანი გამოდის, ხო, მაგრამ ლებრონი ხო მოკლედ Golden State Warriors-ის კაცი ვარ მე. მეც ეხლა და ზაზას იქობნამ რა თქმა უნდა კიდე ერთი ბუსტი მისცა მაგამ პავს. და ყოველთვის აი ხო იცი რაღაცა ორი შენგან თანაბრად დაშორებული გუნდი რო თამაშობს რომელიღაცისკენ მაინც მიგიწევს გული. ამ ფორმა მოგეწონება ან რაღაც. ხო, რაღაც ან მუღამი ვიღაცის და ან ისეც ჩააგდებს ან რაღაც ისეთ კომბინაციას იზავს. მოკლედ ლებრონის და აქეთ სტივენ კარის დაპირისპირების დროს ყოველთვის Golden State-ისკენ მივიწევდა გული. მეც ხო რაღაც ის მქონდა განელებული ცოტა კალაბურთის ყურება და რაც ის ახალი Golden State-ი გამოჩნდა, ახალი ის გამიხსნა მუღამი რა. ახალი ტალღა იმის ხო. ხო და ის რა ქვია, მამბა. და რაც ასევე ქართველ კალათბურთელებზეც უნდა ვთქვათ რა, რომ ძალიან შეგვაყვარეს კალათბურთი კიდევ ერთხელ რა. მე ცოტა შენ არ ვიცი გახსოვს თუ არა გელადარსაძე და გელადარსაძე ხო ჩემი მწვრთნელი ბავშვი კალათბურთზე დავდიოდი. აუ რა მაგარია. მოკლედ მაგნაკრების გულშემატკივრობით დავიწყე, პატარა ვიყავ. გიასანაძე, დუდას мама. დერუგინიც გეცოდინე გახსოვება და კიდე ესეთ ფაქტს გეტყვი რომ შეიძლება ვერ დაიჯო. მე და დერუგინი ოფიციალურად ვიყავით გუნდელები. ეგრო გორგაცო რამდენი წლის ხარ შენ? რო ოფიციალურად რო მე ვიყავი 15 ან 16 და თამაშობდით პირველ ლიგაში, ანუ უმაღლესი ლიგა ხარ იყო და პირველი ლიგა იყო. მე დავანებე თავი და კოლია დეროგინს მოუწეს გაცილება. ოფიციალურად ინდონეზიელი 20 ლიტველი და ესეთი ვეტერანები ჩამოვიდნენ, მაშინდელი იუგოსლაველი და სპორტსასახლში იყო თამაში. და ფორმაში რო ყოფილიყო, უნდა და რაღაცა თამაში პრაქტიკა ქონოდა რა, ამდენი ხანი ქონდა თავი დანებებული და ჩვენ გუნდის ოფიციალური წევრი გახდა და პირველ ლიგაში თამაშობდით ჩვენ 15 წლის ბიჭები და კოლია დეროგინი იყო. რამდენი წლის იყო მაშინ? ამათ 50-მდე იქნებოდა. ხო, ალბათ რა. ძალიან უცნაური საყურებელი იყო, მაგრამ ესეთი ლეგენდა და ჩვენ დავყავით. მაგრამ ნუ ოფიციალურად გუნდელები ვიყავით რა. მე ჩვენ მეხანოზე ის მქონდა რა ქვია. სკამს რო იმას აცლი ხო იცი და წინა ფეხებს რო მოახერხავ, მაგას კიდებდით იქ გარაჟის თავზე და ასე კიდე იყო და იქ თამაშობდით ეზოში კალათბურთს და მე პეტო ჩემი ძმა კაცი მეძახდა კურტინაიტის რა, გახსოვს ეგეთი კალათბურთელი ლიტველი. გვარი მახსოვს, მაგრამ ხა ეს ლიტველი კალათბურთელი იყო და რაღაცა მწვანე ისერი მქონდა სპორტულები და რო ჩავაგდებდი თურმე ვიძახდი რომ კურტინაიტის რა და შემარქვეს მე კობის რო იძახიან ეგრე დაიჯენ კურტინაიტის. ხო და ნუ ბავშვობიდან ფეხბურთი და კალათბურთი. კობი როგორ უცნაური მოვლენა იყო, კობის გარდაცვალებამ დაღუპო ეს ჩამოგვარდა. რამდენი ცნობილი ადამიანის ის გამიგია, მაგრამ ეს განვიცადე აი როგორც ახლობელი. ახო ოჯახის წევრი თქვენ ათესავი მითუმე ხო და ხა რა ვიცი, ამერიკაში წარვანამ ყოფი და მე დედამიწის მეორე მხარეს ცხოვრები ტიპი არის, მაგრამ რაღაცა ქონდა უცნაური აბს ქარიზმა იყო თუ რაღაცა, რის გამოც ანუ ვერ ვიჯერებდი რომ ცოცხალი აღარ არის რა. ხო, გავიაზრე, სამარო ეხლა ეს კოიბრანტი აღარ არის ცოცხალი. აი ეს ვერ მარტო კოიბრანტი იყო ეგეთ შემთხვევა რა, ეხლა ამდენი მუსიკოსი მსახიობი რაღაცა გარდაცვლებით ძალიან მიყვარდა, მაგრამ მე ეგრე განვიცადე. კობზე დავიმართა ეგა რა, რომ ვერ დავიჯერე. ჯონი კარსონი იყო. მოკლედ ღამის შოუს ფორმატის ინსპირატორი ჩემთვის იყო ჯონი კარსონი, რომელიც ბევრმა არ იცის რა, ლეთერმანი და ლენო და კონანი და ეს ყველამ ვიცით. მაგათი წინათაობა. ხო, და წინათაობა თან 1962 წლიდან 92 წლამდე, მოკლედ 30 წლის განმავლობაში, ანუ მისი ფორმატი იყო რა. და ну გარდაიცვალა ისეთ როგორც კობი, ისეთ რაღაც ავიაკატასტროფაში კი არა, არამედ ну მოხუცდა და გარდაიცვალა რა. და ხო, იგივე ის მქონდა, რომ ბიჭო ეგეთები ხო არის, რაღაც ბავშვური ისაკაც მაგდროს რა, რომ ეგეთები არ გვდევიან. მაგრამ მე დამირეკეს უცებ რა ქვია. BBC America-დან რა ინტერვიუ გააკეთეს ჩემთან რომ აი როგორც მისი ლეგასი რომ სადღაც საქართველოშიც რო ცხოვრობს მაგაზე ინტერვიუ აიღეს და ვა ეგ მახსოვს რომ აგრა გამისწორდა რომ მეთქი ვა კიდე კაი რომ მოგუდა თორე ამ ინტერვიუს ხო არ აიღებდნენ მეთქი ჩემთან რა კაი ბოლო შეკითხო მაშინ ჯაფარ რა საინტერესოა შენთან საუბარი ხო იმიტომ რაღაცა დრო გადის რომ ვერც გრძნობ რა იმედია მაყურებელსაც იგივე შტაბეჭდილება იქნება და ვისაც ექნება დაიქეთა გამოიწერეთ აქვე ვისარგებლებ თხოვნა იქნება დაგვეხმარებით ძალიან და ბოლო შეკითხვა ბარემ თანამედროვე ღამიშოებზე რა სიტყვი რომელიმეს თუ უყურებ ან კლიპი მაინც თუ შეგხვდა სანამ შეხედავ ვინ არის ჯიმი ფელონი, ჯიმი კიმელი? ამერიკულებს? ხო, არა. მე ქართულებს მეკითხებოდი და დავღონდი. არა, ამერიკულებს. ხდება ხოლმე, ხო, კონანიც ხდება, ჯიმი კიმელი. კონანი ძველი კლიპები. აი მოქმედებს ეხა ვინც არიან რა. დღესაც ჯიმი ფელონთან. ისე გადაკეთდა მოკლედ რა. სატოლებიანი რა ქვია, დამოვიწყდა იმის ახალი. უფრო პოლიტიკური რა აქ სტიუარტი დაბრუნდა, იცი? სტიუარტის დაბრუნდა Daily Show-ში. მე მაინც ლეთერმანის მიმდევარი ვარ და იმდენად გააპუსტიაკეს ეს ფორმატი რა უკვე ახლებმა, რომ სამწუხაროდ აღარ იწვევს ინტერესს რა. იმდენად რაღაცა საფეისბუქო და მესმის რატომაც ამას აკეთებენ, მაგრამ ის აღარ არის, რასაც კლასიკური ღამიშოუს ფორმატი ჰქვია. რა აკლია იმისგან? მონოლოგი. მონოლოგი აი რაღაცა მის ყველა აქტუალურ თემას რო შეეხო. მერე სტუმართან ისეთი აი შეთამაშებული დიალოგი და არა რაღაცა თამაშებით სავსე რა. აი დიალოგი. ეხლა ძალიან მარკეტინგულად გათვლილი დიალოგი. იმას უნდა თავის ახალი ფილმის გაპიარება, ამას რაღაც უნდა იმანი შეთანხმებული არში მე მოვა თუ ამ კითხოს დამისო და მე რაღაცა ხო. ხელოვნური დიალოგი არის ხო. ახლა შიგნით რაღაცა თამაშები, რომელიც მესმის რომ მაყურებლისთვის კეთდება, მაგრამ იცი რა ლეთერმანის დროსაც ყველა აპიარებდა თავის ფილმს, ან თავის წიგნს, ან თავის ყველაფერს, მაგრამ მასთან ერთვოდა ისეთი დიალოგი, ხო, კონვერსეიშნალისტები იყვნენ უფრო ისინი ვიდრე ხა, არ მინდა გამომივიდეს ესე ძველმოდურად, რა თქმა უნდა, მაგრამ მოკლედ ეხლა როგორც ეს კეთდება, ეს არის სხვა ფორმატი რა. ი ბატონო. როგორც ეს კეთდება ეხლა, ეს არის სხვა ფორმატი. და სავარაუდოდ დრო მოიტანა რომ ეს სხვა ფორმატი იყოს, იმიტომ რომ წეგან რაც ვილაპარაკეთ რა ხუმრობების აქტუალობა ძველდება. გამომდინარე იქიდან რომ Facebook-ი გვაქვს და გასაგებია. მაგრამ სხვა არის რა. ეს არ არის იმიტომ რომ სხვა თაობა მოვიდა, არა უბრალოდ დრო მოიტანა ის რომ სხვა ტექნოლოგიები იმდენად შემოიჭრა ჩვენ ცხოვრებაში, რომ მაგან მოიტანა ესეთი ფორმატები სავარაუდოდ. ცუდი არ არის, მაგრამ არა მგონია ისეთი იყოს რომ აი რაღაცა ამ სასტავისგან ეხლა ვიღაცებმა აიღონ ინსპირაცია რომ თვითონაც აკეთონ ესეთი ფორმატები. ხო არა. მაშინ როცა ისენ ლეთერმანი ტიპები არიან ალბათ ესენი ხო? სავარაუდოდ ხო ფორმატის. სავარაუდოდ. ეს სევდიან იმაზე ფერგუსონი გევასებოდა? კი, ფერგუსონი. მაგრამ კონანი მაინც ყველაზე ძალიან მევასებოდა. ხო. კონანს ჰქონდა რაღაცნაირი აი მე არ მახსოვს რა მე მომენტი ჩაიგდოს რა აი სტუმარს რამე გადახრილი ეთქვა რამე შეცდომა დაეშო და ეს არ გაეკეთებინა კონ. ძალიან ცოცხალი იყო და იმწუთაც ხდებოდა რა. კონანა იმპროვიზაციაში იყო მაგარი რეაქციებში არ ჟარგონზე თქვა არ მაზავდა არც ერთ შესაძლებლობას რომ იქ ხმორობა არ ჩაესვა რა. და ესენი უფრო სტერილური ტიპები არიან და უთხრიან რომ რამე ისეთი არ თქვა და ის ძალიან ცოცხალი და იქ აქტიური ტიპი იყო რა. თავისი ვარცხნილობით და რაღაც ქარიზმით და რაღაცა და ხო ლეტერმანის ლეტერმანი ჯეი ლენოს ვერასდროს ვერ ამოვარეთ ხო ჯეი ლენო იმიტომ რომ სტენდაპერი იყო უფრო ჯეი ლენო და მაკედან უფრო მოხვდა ტელევიზიაში ფილმი არის მაგაზე თუ იცი Late Shift არ მოკლედ აუძან მაგარი ეგ ხო რაღაც დიდი სკანდალი იყო რა მოკლედ მაგის და ლეტერმანის ჩხუბი ომი ოღონდ აი ეს ჯონი კარსონი რო წავიდა ვინ დავნიშნოთ ეხლა რა იმიტომ რომ იმდენად დასაყრდენი ფორმატია რომ ვინ გაიჩიტოს. და ლეთერმანი მანამდე იყო ჯონი კარსონის მერე, როგორც კონანი იყო ლენოს მერე NBC-ზე. ესე იყო NBC-ზე ლეთერმანი. და ეს NBC-ის იმ დროს არა 12:35-ზე. 12:35-ზე ესა და 12:35-დან იწყებოდა ლეთერმანი და პოპულარული უკვე. და ყველა ლოგიკით ლეთერმანია რა და თან ჯონი კარსონსაც ევასებოდა ლეთერმანი. Რაღაც ელენ კუშნიკი უფრო ეგეთი როჟა იყო. აუ ძალიან ლეთერმანს უნდა ჩემი აზრით უნდა გაიცნაერი ტიპაჟი არის ხო რა. აი კონანს როგორც ახასიათებს ლეთერმანი არის ეგ. Უფრო აღმატებულ ხარისხში ვიდრე კონანი. მე კონანი მევასება და სტაჟირება მანდ გამივლია და მოკლედ რაღაცა ჩემი გული მასთან არა თქო, მაგრამ ლეთერმანი ძალიან მაგარი. ხოდა მოკლედ მე რო ატყდა ეს ამბავი ელენ კუშნიკი იყო ერთი პროდიუსერი რომელმაც იჩალიჩა რომ ჯეილენო შეაწვინა ხო ჯეილენო სატელევიზიო გამოცდილება არ ქონია სტენდაფერი უფრო იყო და იმპროვიზაციაში ძალიან ცუდია ლენო რა ხო სტუმართან ხო მომზადებული თუ არა აქვს ისე ძალიან უჭირს და ლეთერმანი კიდე პირიქით ხო აი კონანს აქ ჯეფ გოლდბლუმი რო არ მსახიობი თუ იცი აი მარტო ჯეფ გოლდბლუმის და კონანის ეს გასაუბრებები არის ცალკე შოუ არის რა ერთი ალბათ ერთი 10 ჯერ ყავდა ისეთი ისა აქვს ერთმანეთის უსიტყვოდ გაგება და რაღაც ხოსას არ ვიცი როგორ შეიძლება ლეთერმანთან იგივეა ჯულია რობერტსის და ლეთერმანის დიალოგები უნდა ნახო რა 20 ჯერ ყავდა და აი ყველა არის ესე დაუგეგმავი ოღონდ აი ეს რა ქვია ისე მანდაც როგორი ომები მიდის ამ ეკრანის უკან Lucy Case seriali tu gak nanakhi Lucy tavs-tavze ro gak. He Fox-ze iqo tu FX-ze, FX-ze. Ho. Ragats epizodები. მან არის რომ ურეკავენ ტელევიზიიდან რომ ის მიდისო ლეთერმანი მიდისო. და ეძებს შემცრველს. და შენ მოიაზრებიო. და ეს დადის ტრენინგებზე იმ კასტინგზე ასე ვთქვა. და ნუ იქ ცალკე ისტორიები აქვს და ძალიან ის არის. ფსიქოლოგიამ ძიმე გადასატანია ამისთვის რა. ჰე მიდი იხუმრეუნებიან და ეს არის რა თქმა უნდა და ეგეთი რაღაცებია და მე შეხვდება შემისახებში ანუ იმის პაროდია რაც ხდება ამის უკან და საინფელდი შეხვდება და ისე ვნება უშენ ცხარო კასტინგზე ისე რომ იცოდეო მე უყავართო რა შენც უთყვილა არ იწვალაო და ეს მაგარი დაგროზულია რომ აუ ასდამატარებიო და მე მეორე კომიკოსი ეთყოს სპეციალურად გითხრაო რომ შენ დაიგროზო და აღარ გინდოდესო და რაღაცეები და მე გაიგებს რომ აიყვანეს რაღაცა ის ნიუსებში ნახულობს რომ მე მგონი საინფელდი აიყვანეს თუ რაღაც კომიკოსი რა და ეგ არ მახსოვს საიდან მაგრამ გებულობს რომ თურმე საინფელდი ზამბერფულს ეთყოდა და ტელევიზიამ ცოტა კონტრაქტზე დაითანხმა. იმიტომ რომ ლუისი კეიტ შეაშინეს. შენ თუ არ გინდა ლუისი კეიტს ავიყვანთო და ეს მე ფიქრობს და გამოდის ძალიან გახარებული რომ აი ჩემი შეეშინდა საინფელდს. მაგას ხომ მაინც მივახცი იქ არა მიყვანეს, მაგრამ აი ნაკრებულს აიღებს ხა იმიტომ რომ ჩემი შეეშინდა და ძალიან ბედნიერი გამოდისო. მაგის ამბავსება კონანთან ეგ ლუისი კეი რა. FX-ი მოვიდაო და ესე შემომთავაზეს რომ გადაცემა გავაკეთოთ და მე ვთხოვ რომ ჯოკი ბატონო, მაგრამ მე რასაც მინდაო იმას თუ მოკლედ პირობა მაგრამ რასაც მინდა ძალიან დაბაგიუჯეს და თავს და გავაკეთებო რა და გასვლამდეც არ ნახულობდა ის ტელევიზია ესაც აძლევდა ეს უნდა გაეშვათ არანაირი უფლება არ ქონდა შეეცვალა ხო და მანამდე მოლაპარაკებები როგორ მიდიოდა იცი როგორც ეს ყვება რომ აიო ოღონდ ერთი პირობით რომ რასაც მინდაო მე იმას გავაკეთებო არა ეხაო ჩვენო კი მოგცემთ ეხა კრეატიულ თავისუფლებასო შენო მაგრამ აი რაღაცა დრაფტი მაინც ხო უნდა ვნახოთო ხო რა თქმა უნდა ნახოს და ამიტომ let's not do it რა ამიტომ არ გავაკეთოთ. კაიო წავიდოდნენო ორ კვირაში უკვე მომრუდებოდნენ. აი სტუმრებიო ვინც იქნებიანო ეგ ხო ერთი 500 კაცის სიაო ხო უნდა ვიცოდეთო. რა თქმა უნდა იცოდეთ. შენ შოუში ძახი მე მგონი სერიალზე ლაპარაკობდი. სერიალიც მაგიმით დაითანხმა რაც ხო სერიალზეა ლაპარაკობ ამ მსახიობებს გულისხმობ ხო მსახიობებს ან გესტს ჰოსტი სტარი ვინც მოვაოდ რა თქმა უნდა უნდა იცოდეთ და ამიტომ let's not do it რა და მოკლედ ბოლოში მოვიდეთ და კაი ჯანდაბა შევიდე და წვათირე რაც გინდა ის გააკეთე და მართლაც აი იმენა რასაც მინდა და ეთერში ნახულობ კრეატიული ის არის და არასტანდარტული სერიალი მაგის გამო ხო, ნუ როგორც ლუისი კეი რა. იმას თუ უყურებ Curb Your Enthusiasm ლარი დევიდის. არა, მაკედან ვიღაცა ერთ-ერთი სცენარისტი ყავდა ჩვენ იმ ჯგუფში მე მგონი. თუ პროდიუსერი. Curb Your Enthusiasm. არ მინახავს სამწუხაროდ. მაგარი სერიალია. ეხა დინარე ჩემს საყვარელი კომედიური სერიალი. მე ბოლო სეზონია და მაგას წერენ იმის გარეშე, სცენარის გარეშე იღებენ თითქმის არა აქვთ. აი ეს აუტლაინს აძლევს რომ შემოვა ამაზე უნდა გეჭხუბო რომ ეს აქს მე ვიჯექი და შე უნდა მითხარ რა იჯექი ამიტომ და ეს მიდის რა. ეგრე წერენ და ვაფშე სხვანაირი არც ეს სერიალს არ გავს მაგის გამო რა, სხვანაირად არ გაკეთება. კაი, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი საათზე მეტი ვაპარაკეთ. პირიქით. ატივია ჩემთვის რომ პირველი მოინდომე რომ მე ყოფილიყავი რა და ჩემთვის ორ მაგათ რომ პირველი სტუმარი შეგეყავი და მილოცნე მე კაი ფეხი მაქვს საერთოდ კაცებში გამოცდილი კი კაცებშიც ერთი ხო მეკლე და ისურვებ წარმატებებს ძალიან დიდი მადლობა კიდე თუ მოხვალ დიდი სიამოვნებით კიდე დაგიძახებთ მე რა გაგუჭირდება რეიტინგებში დაზძახე და გავჩნდები კაი ძალიან დიდი მადლობა გემშვიდობებით და რა ვიცი ვეცდებით და კვირაში ერთხელ ეს პოდკასტი დაიდოს ხოლმე სხვადასხვა საინტერესო ადამიანებთან ერთად მადლობა მადლობელი